Radio Imedise Tırşıya Kadıcıma Akırzalı Xili Saubre bir seksse Daram Xolut Akırzalı Xili Tepsinet Lamda Yasadis Mozar Debi Xubelişim Tkoyusatus Muatsilit Radio Imedise მშვიდობის კალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ბატონო ზურაბ თქვენს. მე გახლავართ დაფნა, ბატონ ზურაბი კი, რომელიც უკვე წარმოადგენ კი არა და რომელსაც მივესალმე და იცით რომ მას ბატონ ზურაბი ქვია. მოგესალმებით დაფნა, მივესალმები რადიო მსმენელებს. აი ბატონ ზურაბი რომელიც დაველოდები ჩემს წარდგენას, ჩემზე, თქვენზე კარგად, ჩემს წარდგენას ვერენ-ვერ ახერხებ ჯერ. აი ხმა თქვენი ნარნარი რომელიც მე მიმშვიდებს ნერვებს. Da intonasiya. Ara marto tkven. Ara marto me, kho. Me mqavda radio smendeli, romelis mirekavda da meobneboda. Ar ma interesebs raze saubrobt, tkven me madzinebt. Tkven me tver vitsinebt, kargia. Kargia, sa sugestiuri efekti. Kargia. No prosorat hipnoterapia gamodis, mara, no hipnoterapia. Ar ma interesebs. Sugestiuri psikoterapiis nazilia, ra. Sugestiuri ჩვენ არ ვიცით რას ნიშნავს. Sugestiuri shtagonebs, sugestiu nishnos shtagonebas, ra, shtagonebs, shtagonebs ekimi psikhoterapeuti. Ну, чем შემთხვევაში მე რას შევაგონებდი? Ара ინტერესებდა მე რეცეპტს ყვებოდი პირდაპირ ეთერში თუ? Ара, ара, თვითონ. Разве сам не мешаубре ეძინებოდი? Хма, психотерапевтის хма, ესე იგი, სწორად, ასე სწორ ტონალობაში წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, ინტონაციებში როგორც შენ გამოგდეს ისე კარგად რა ეს თავისთავად არის თერაპიული ეფექტი ფსიქოთერაპიული რა ამ შემთხვევაში სუგესტიური თქვენ სუგესტიური ეფექტს ახდენთ ჩემზე მე უნდა მოვახდინო კაცო ეს არის ჩემი პროფესია მე მაქვს ჩემი ნატურა რომელიც სექსოლოგი უნდა იყოს კარგი ფსიქოთერაპევტი ხო ინდება ჩემ მე მაქვს ერთი ნატურა რომელიც ანთებს თქვენ იცით როდის ვიცი მაგრამ ახლა მე მინდა მაინც ხაზი გაუსვა სექსოლოგიაზე ვლაპარაკობთ. ექიმი სექსოლოგი შეუძლებელია რომ არ იყოს კარგი ფსიქოთერაპევტი. მაშინ ის ექიმი სექსოლოგი არ იქნება, მაშინ უროლოგი იქნება, გაიგე? გადასარევი, არა მე იმას, არა, მე ვის ვიგულისხმე რომ როდესაც ძალიან სამედიცინო ტერმინოლოგიაზე გადადიხართ ხოლმე, მე უკვე იქ ვანთებ. ცეთელ სწორი მანამდე კარგად ვარ. აი, ისიც ახდენს სუგესტიურ ეფექტს რა და ვეღარ ახდენს. დაიძინებდა შენურად გახდა. ერთხელ ეთერში დაიძინებდა. აი არის იქნება რა. მოკლედ ბატონ ზურაბი გახლავს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ექიმი, სექსოლოგი და პროფესორი. ზურაბ მარშანიანზეა საუბარი. გვარი აუცილებლად უნდა ვთქვა. ბატონ ზურაბ თბილისში მე ვიცნობ სამ ზურაბ მარშანიანს. მართლა რა საინტერესო. სამი ერთი არის ჩემი ნათესავია. ახალგაზრდა ბიჭია რა. და ორი მოძილებია და ერთი სულიად ეხლახან აღმოვაჩინე არჩევნებზე. რა საინტერესო. მისული ვიყავი ჩემ უბანზე არჩევნებზე რომ შემესრულებინა ჩემი მოქალაქეობრივი ვალი. თან მეორე ტურის არჩევნები იყო რა. პირველ ტურში იმ ქალ მარფე არ მითხარატოვა. ისე კი შეომხედა ცოტა უცნაურად რა. ხო და ისე მივედი იმ ქალთან რომელსაც სიაში მომაწერინა ხელი და რაღაცა და ვერი პოვა უსფას და მე ვთქარი ესეც ნენი საპოვნია მარშანია მერცკი და რას ამბო ბატონო ჩემო ჩემი მამამთილი მარშანია ვზი თან ზურაბ მარშანია ყოფილი იმ ქალის მამამთილი ასე ისე ახალგაზრდა იყო და ესე ჩემზე უფროსია გამოდეს ეს კაცი რა გამოდის კი საინტერესო რა აი გავიგე მესამე ქალაქ თბილისში მე აღმოვაჩნდა მოსკოვში მოსახელე და მოგვარე რომელიც ეძებდა თავისი გვარის წარმომადგენლებს ესე 37 მანეთიანი ბილეთის პერიოდში ჩასულმა ვიღაც ჩემი გვარის წარმომადგენელმა მოკლედ შვა იქ ეს მშვენიერი ლამაზი გოგონა და მე ეძებდა მოკლედ ნათესავებს ის იმაში რო არის ანეკდოტზე ბატკანის შესახებ ბატკნით დაიწყო ყველაფერი. რა თქმა უნდა. მოკლედ, ძერფასო რადიო მსმენელებო, ეს გადაცემა არის სექსზე, თუმცა არა მხოლოდ. და როგორც გადაცემის თავშივე ითქმება ყოველთვის, ჩვენ წინააღმდეგნი ვართ, რომ 16 წლამდე ასაკის მოზარდებმა გვისმინონ. ნებაკი თქვენია, მაგრამ ჩვენ მოგიწოდებთ მშობლებს, რომ მოარიდოთ ბავშვები ამ გადაცემის მოსმენას.
Radio Xeba ჩვენთან დაკავშირებას არის უმარტივესი ნომერზე 9177 რვა ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან შეგიძლიათ გამოგზავნოთ SMS-ები მთელი გადაცემის განმავლობაში, თუმცა გადაცემის ფორმატი ითვალისწინებს ორ ნაწილს. პირველ ნაწილში მე და ბატონი ზურაბი საუბრობთ იმ თემაზე, რომელიც შევარჩიეთ თქვენთან სასაუბროდ. დღევანდელი გადაცემის შემთხვევაში ჩვენ ვაგრძელებთ წინასამშაბათს დაწყებულ თემას, ფიასკოს, და გადაცემის მეორე ნახევარში ბატონ ზურაბი უკვე უპასუხებს ამომწურავად ნებისმიერ თქვენ შეკითხვას. კიდევ ერთხელ გაგიმეორებ ნომერს 9177 რვა. ასევე მთელი კვირის განმავლობაში შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ ფეისბუქის მეშვეობით. მე მგონი უკვე ყველას გვაქვს ფეისბუქი, დარეგისტრირდით, დაგვილაიქეთ გვერდი, რომელსაც ქართული ასოები თუ დაგრიფოთ და ეწოდება ისევე როგორც ჩვენს გადაცემას აკრძალული ხილი, რადიო იმედი აკრძალული ხილი, ასე აკრეფთ თუ არა და მოგვნახავთ აუცილებლად. ამ გვერდზე იდება ანონსები ჩვენი გადაცემების და ასევე პრივატულ მიმოწერაში ბატონ ზურაბი გიპასუხებთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე. კვირის განმავლობაში რომ არ იყოთ მიბმული მაინდამაინც სამშაბათის გადაცემაზე, ასევე შეგიძლიათ მოისმინოთ ყველა უკვე ეთერში გასული გადაცემის ჩანაწერი YouTube-ზე, აქაც ქართული შრიფტი გამოგადგებოთ მხოლოდ, რადიო იმედი აკრძალული ხილი და შემდეგ უკვე სათაურების მიხედვით მიყვებით. აი სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. უკვე თემა ვთქვი ფაქტურად, ჩვენ ვაგრძელებთ წინა სამშაბათს წამოწყებულ თქვენს მიერ ბატონ ზურაბ შემოთავაზებულ და მე მგონი ძალიან საინტერესო თემას, ფიასკოს. სანამ თქვენ იტყოდეთ ბატონ ზურაბ, მეც იცით მთელი კვირის განმავლობაში ვფიქრობდი კიდევაც და რაღაცები გადავიკითხე და მეგობრებსაც ვესაუბრე და ჩვენ ეს შეკითხვა ქონდა კიდევაც და უბრალოდ მინდა ჩავუღრმავდეთ ამას. არის თუ არა, არსებობს თუ არა ქალის ფიასკო? შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ იმ შემთხვევაში თუ ქალმა ორგაზმს ვერ მიაღწია იმ კონკრეტული სქესობრივი აქტის დროს, რომ ეს არის მისი ფიასკო? სამხრივი ფიასკო, მოდით ასე ვთქვათ, ანუ პარტნიორმა მამაკაცმა მიაღწია და ქალბატონმა ვერ მიაღწია. და ქალბატონი ესეთი რაღაცნაირი გულგატეხილი მოკლედ რჩება და მე მაგალითად გამიგია, რომ აი აღარ მინდა ეს კაცი, რა ვერ ვახცევ ამასთან ორგაზმებს და ვერ გრძნობ კარგად თავს. იმის ნაცვლად, რომ უთხრას მამაკაცს, ამას მეუნება მე, გეუბნება სამეგობროში რამდენიმე გოგონას, ხო? არა, ამბობს, იცით რა, ჩემთან ძალიან ბევრი იხსნება ბატონ ზურაბ, არამხოლოდ იმიტომ, რომ მე ვთქვათ ეს გადაცემა მიმყავს. Ну, მე მაქვს ეს უნარი რაღაცნაირად ადამიანებს ისე მივუდგე, რომ ჩემთან იხსნებიან ნებისმიერი ასაკის ადამიანები სხვათა შორის. და წლებია უკვე ეს ვიცით და მткиცდება იმით, რომ 20 წელიწადია ეთერში ვარ და ესეთი გადაცემები მიმყავს ток-შოუ სტილის და ეთერს მიღმაც ძალიან ბევრს დომებია ჩემთან. ეს ფსიქოთერაპიის განა ეს ახლა. როგორ ჩანს კი? რა არის ფსიქოთერაპია, ხო? ვერბალური სიტყვის გზით ადამიანის ჯანმრთელობაზე, ფსიქიკაზე ზემოქმედება პოზიტიური, რა თქმა უნდა. ბატონ ზურაბ, ეცეთ რა მგონია, კიდევ ცოტა რომ ხო პატრა გადახვევა გავაკეთოთ. მე მივხვდი ერთ რაღაცას, რომ არის საზოგადოებაში ძალიან სერიოზული მოთხოვნილება იმისი, რომ ვიღაცა მოусმინოს ადამიანს. აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან რთული. მე ბევრი მეგობარი მაგალითად მეუბნება, რომ შენ როიცი მოსმენა, ისე არავინ არ იცის. შენ მისმენ და მე შენს თვალებში ვხედავ ინტერესს. ზოგს უყვები რაღაცას და შუშის თვალებს ხედავ და ხვდები, რომ ის სხვა რაღაცაზე ფიქრობს და უბრალოდ გიჩნევს თავს, ხო, უნარი არ არის. ეხლა, როდესაც მე ვუყვები ადამიანს რაღაცას, უყვები მაგალითად, ну, ჩემს შვილს მაგალითად ბაღში აქვს რაღაცა ზეიმი და ჩვენ ვემზადებით ზეიმისთვის და ის უცებ მეკითხება. კაცო, გუშინ მოსკოვიდან დამირეკა ჩვენმა საერთო ნაცნობმა, ну, აი, ესეთი გადახტომები, ხო? საერთოდ არ მისმენს, ხო, ეს ფაქტია. და ჩემ შემთხვევაში, ხო, მე ჯერს ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ მე მიყვარს ადამიანი, მე მაინტერესებს ადამიანი. და უარეს იგი ნაკითხრა მაგ დროს. აი საუბრები შენ ადამიანს რაღაცა კომუნიკაცია შედგა და ამ დროს მესამე ერთვება და გახსოვს შენ აი ქათამირო ეს დავკალეთ და ნუ ზირთად როგორ ინტელექტის ადამიანები აკეთებენ მაგას, ვიცით რა. და რატომაც აკეთებენ, ესეც ვიცით. ბატონ ზურაბ, დაახლოებით ეხა თქვენ რასაც წვევით? ბუნებასთან უფრო ახლო რო არის. ურბანისტულ გარემოსთან ძალიან შორს. ინტელექტის მარალი. ინტელექტი
იცით რა, შუშსაც ემართება ხოლმე ეს რაღაც და ყურადღების მიქცევა რა უნდა და ვთქვათ მე და დედაჩემი ვსაუბრობთ ან მე და ჩემი მეუღლე რაღაცას და აუცილებლად უნდა ჩაგვერთოს ხო? ეს პატარა ბავშვები ხო? ბევრი ხო ბავშვად რჩება ბანაზურა ადამიანები ზოგიერთ ახცეზრდებიან და იქცევიან სრულიად ბავშვები, პატარა ბავშვები. ძალიან ბევრ მამაკაცში დამიჭერია სხვათა შორის აი პატარა ბიჭი. შემიმჩნევია რომ იქცევა ბიჭივით. ისე როგორც არ შეშვენის მაგალითად ზრდასრულ ადამიანს. და სხვათა შორის რისიც ეშინიათ ხოლმე, რომ აი ოფ რესტორანში არ მინდა ხა ვიცეკვა ვიღაცამ არ დამცინოს და სამგერო სხვა ცეკვავს. ეს ზის, მაგრამ სუფრაზე მჯდომ ისეც ისულელებს ლაპარაკობს, ან ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ ერჩივდა თავი მოეჭრა და უშნოთ ეცეკვა, მაგრამ ჩაეთვლებოდა მაინც ხო, რომ რაღაცა უკომპლექსოა, ადგა იცეკვა, ვიმაიმუნა, გაგვამხიარულა. არა, ურჩევნია რომ იჭდეს და რაღაცა იყბედოს. მოკლედ ძალიან შორწავედით, მაგრამ ისევ ქალების შემთხვევას დაუბრუნდა და მაინც მინდა ჩავურთო ჩემი აზრი, ხო შეიძლება რა ვიცი, ცდებოდე ადამიანთან ხმონ, მაგრამ რა არის ის ესეც აი ადამიანი რომელიც ბევრს ლაპარაკობს ხო ხშირად მეც სულელეს იძახის ეს ცალსახა არის მაგრამ რა არის ისე და არის ადამიანი რომელიც საერთოდ ლაპარაკობს მაგრამ დებილია რა და მე ესეთები უფრო ხშირად მინახი ეს ხო იცით რა მე თავის დროზე ბებიაჩემმა მისხა ეს არის წარმოდგენის შექმნა წარმოდგენას ქმნის ვითომ ჭკვიანი ვითომ ჭკვიანი ჩუმათ არის ხო ამ დროს სათქმელიც კი არა ხოტას ლაპარაკობს საქმეს მე ვსაკეთებს მაგის საქმე არავის არ ვნახია აჰა ჯერეთ ხო არის ახლა საქართველოში ხალხი ვინ საქმეს აკეთებს და მართლა იმალო ცოტა ელაპარაკოს იმის საქმე ლაპარაკოს მის მაგივრად არიან ეგეთ მაგრამ ნუ არ გონია ბევრი რა გეთახმებს. ბანაზურად დავუბრუნდოთ ისევ ჩემს მიერ დასმულ შეკითხვას, იმიტომ რომ პასუხს ველოდები არამხოლოდ მე, არამედ ორ ჩემ მეგობარიც და შევეხეთ ჩვენ მაგას, შევეხეთ მართალია ესე იგი ასე ძალიან დეტალურად არ ჩაუღურმავდით, მაგრამ მე მახსოვს რომ ვილაპარაკებ მაგაზე. ესე იგი ეს დაკავშირებული რასთან არის, იცით ახლა არ ჩამომართვან ჩვენ მომსმენელებმა რომ აი შორიდან ვიწყებ და რაღაცას მივედებ, მოვედები. არა. უბრალოდ დაკავშირებული არის პირდაპირ იმ განსხვავებასთან, რაც არის მამაკაცის და ქალის, ასე ვთქვათ, ახმებთან დაკავშირებით სექსთან მიმართებაში, ხო? საერთოდ ქალის სექსუალური ფუნქცია გაცილებით უფრო რთულია და მრავალწახნაგოვანი ვიდრე მამაკაცის. არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ ქალის სექსუალური დისფუნქციების კურნალობაც გაცილებით უფრო ძნელია. და ვინაიდან მამაკაცის სექსუალური დისფუნქციების პრობლემა ესე ადვილია, რამდენი მიძვრება მაქვს ფეროში ხო ვიცით არა? მე დღეს ვნახე Facebook-ში ერთი გაიძვერას ის არა. ესე უნდა და ამ დროს სექსოლოგიის გარტყამაში არ არის ეგ პიროვნება რა. სხვა სპეციალობის არის მომიჩნავს. ხო და ქალის სექსუალური დისფუნქციათა მიმართებაში ნაკლებად სიტამამეს იჩენენ ხოლმე და აი ეს სირთულე განაპირობებს ზუსტად ფიასკოსთან მიმართებაში ქალის რეაქციის, ასე ვთქვათ, თავისებურებას. მამაკაცისგან განსხვავებით, რომლისთვისაც სექსუალური ფიასკო, ეს არის ფიასკო და ეს ყოველთვის ფიასკოა, ხო და მე ჩამოთვალე რა შემთხვევაში, ხო? ქალის შემთხვევაში ეს ზუსტად ჩამოთვლა შეიძლება მხოლოდ აი მაგალითად აი მხოლოდ ვაგინიზმის შემთხვევაში. თქვენ სწორად აღნიშნეთ ანორგაზმია, ძალიან სწორი იყო ეგა. აი ვაგინისტთან მიმართებაში ეს ყოველთვის ფიასკოა. მაგრამ ანორგაზმიასთან მიმართებაში ყოველთვის არა, იმიტომ რომ კარგად არის ცნობილი კლინიკურ სექსოლოგიაში, რომ ხალი შეიძლება ორგაზმს ვერ აღწევდეს, მაგრამ კმაყოფილებას მაინც ღებულობდეს სქესობრივი აქტით. ეს შეიძლება მამაკაც არა აქვს, ხო? აბსოლუტურად გამორიცხულია ეს. მამაკაცმა თუ არ დაასრულა სქესობრივი აქტი ეკულიაციით, არა? და თუ ერექცია, ნუ არ იქნა ხო ჯეროვანი ასეთ დროს, არა? არ არსებობს რომ ეს ბანაზურა ჩვენ ხო საუბრობთ მამაკაცებზე რომლებსაც აქვთ ძალიან გახანგრძლივებული აქტი რომელიც ხო ან ვერასრულებს ვერასრულებს ფიასკო ეგა ეს მათი მხრიდან აღიქმება როგორც ფიასკო რა თქმა უნდა ამიტომაც იტანჯებიან იმიტომაც ითვლება ანეკოლიტორული სინდრომი ერთ-ერთ ძალიან ძიმე სექსუალური დისფუნქციად მაგ კი არა ეაკულაციის გაძნელებაც კი როდესაც ის ძალიან იღლება, იტანჯება და მე როგორც იქნა ესე იგი გაისვლის რა და
მარა უკვე ნუ აღარ უღირს რა. მართალია ეს ლატვიას კი არ არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ახლოს არის რა და ანეაკოლტორის სინდრომი, ესე იგი აი ეაკულაციის ვერ მიღწევა და სქესობრივი აქტის შეწყვეტა ეაკულაციის გარეშე. აი ეს არის ძალიან ზუსტი ასე ვთქვათ მარკერი, ძალიან ზუსტი მარკერი ფიასკოსი მამაკაცის სექსუალური ფიასკოში. ქალში ეს მთლად არ არის. თალსახად მხოლოდ ვაგინიზმი რა. ვაგინიზმის დროს საერთოდ ეს იგი შეუძლებელია სქესობრივი აქტის. ხო, მაგრამ ვაგინიზმით დაავადებული ქალები ხომ ისე თქვენ სიტყვებს რომ დაუბრუნდათ, ზოგჯერ აგრესიულებიც არიან, ძირითადად მამაკაცებს აბრალებენ ამ ყველაფერს. ისინი არიტანჯებიან და ვაითავში ხელს არიშენენ, არ გარბიანებიან. კი, ისინი თავში ხელს ეს რამ ქვია? ძალიან იტან როგორ არა, ძალიან იტანჯებიან. ძალიან იტანჯებიან და უაგრესად ძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან და არა მარტო მაგენი, არამედ პარტნიორიც. არა, პარტნიორი თავისთავად ხო, იმიტომ რომ ფაქტიურად ორ მაგი ფიასკო გამოსდის. უფრო მაგენიც, იმიტომ რომ ბატონზურაბ და აი ამ კუთხით რო შევხედოთ, ცოტა შევატრიალებ მე ჩემ შეკითხვას. ვთქვათ, არ არის საუბარი ანორგაზმიაზე და არის საუბარი უბრალოდ ზოგჯერ ვერ აღწევს ორგაზმს ქალი. აი ზოგჯერ არის თუ არა ფიასკო? არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ თქვა ძირითადად აღწევს, მაგრამ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ვერ მიაღწევს. არავითარ შემთხვევაში. ესე იგი ქალის ფსიქოფიზიოლოგიაში, ხო? ფსიქოსექსუალურ ფიზიოლოგიაში ვთქვათ, ესეთი ტერმინი ვიხმაროთ რა. არ არის გადამწყვეტი მაინც და მაინც ორგაზმის მიღწევა ყოველთვის. იმიტომ რომ საერთოდ ცნობილია რომ ფიზიოლოგიურადაც ესე იგი ქალი შეიძლება აღწევდეს ერთხელ, მეორეჯერ არ აღწევდეს ორგაზმს. მაგრამ კაცი სულ უნდა აღწევდეს. როგორ არის იცით? რომ ამას ფიასკო არ დაერქვას. აქმა მამაკაცისა ესეთია რა. საერთოდ ქალის აქმა ესეთი ხისტი არ არის რა. აი შეიძლება მაგალითად სიტყვაზე ჩაატარა რაღაცა 10-15 სქესობრივი აქტი და ამ დროს დაუშვათ ესე იგი, ნუ რამდენჯერმე ვერ მიაღწია, 5-ჯერ ვერ მიაღწია, 10-ჯერ მიაღწია და ეს არ არის იქნება როგორც ფიასკოთ. საერთოდ რა არის იცით? ქალის ორგაზმი ხო, ნუ საერთოდ ახლა სქესობრივი სექსუალური ფუნქცია ძალიან მოწყვლადია თავისთავად, ნებისმიერ ფაქტორს რაღაცა კარებზე დაკაკუნების ჩათვლით და დედამთილის ტელეფონის ზაის და დედამთილის იმაზე ფიქრის ხო, დედამთილის ფლოსტების ხმის გაგონების არ იყოს, ეს ყველაფერი ძალიან ძიმეთ მოკვედებს მამაკაცებს მათ შორის, მაგრამ ქალზე განსაკუთრებით, იმიტომ რომ ქალის ასე ვთქვათ აი ორგასტიული ფუნქცია ძალიან ნატიფია, ძალიან სათუთია რა და თვითონ კურნალობის პროცესი ძალიან სათუთია, თუ ვიღაცას გონია, ვიღაცას ძალათექიმს, შარლატანს რომ ეს ერთხელ დაუნიშნავს რაღაც ამ პროცედურებს, გაუკეთებს რაღაცას, ხო, წაუსმენს, წამოუსმენს რაღაცას, დაუტრიალებს საშუში და ესე იგი ამითი მიაღწევს განკურნებას, არა, ძალიან ცდება. აი ეს ესეთივე პროცესია, ნატიფი, ხანგძლივი. აი რაღაცნაირად ძალიან წააგავს, როგორ იცით, აი ანორგაზმის კურნალობა წააგავს, აი ძალიან ადვილად აი გასატეხ აი ამ კერამიკულ ან თიხის ნაწარმის გამოძერწვას. ნებისმიერ მომენტში შეიძლება შეგაფშნეს ხელში რა. და ამას უნდა ძალიან შემოქმედებითი მიდგომა რა. როგორც პაციენტის მხრიდანაც, სხვათაშორის ასევე ექიმის მხრიდანაც. შემოქმედებითი და რა თქმა უნდა შეუპოვრობა, იმიტომ რომ ხანძლივი დრო მიდის და ნუ პარტნიორის ხარდაჭერის გარეშე რო რაღაც წარმატებაზე ლაპარაკი სრულიად ზედმეტია, ეს ხო ცალსახა არის. ამიტომ ალბათ პარტნიორზეც ბევრი რამეა დამოკიდებული, რამდენად აღიქვამს ქალი ანორგაზმიას როგორც ფიასკოს. მე ისი მეცაც გიტყვით, ქალის აქმა აი ფიასკოსადმი, ფიასკოს აქმა ქალის სექსუალური ფიასკოს ევოლუციას განიცდის და სამწუხაროდ ხშირად განიცდის ევოლუციას ასე ვთქვათ რეგრესის მიმართულებით, გაუარესების მიმართულებით. თუ დასაწყისში ის ახალგაზრდა სულ არ აღწევს ამ ორგაზმს, ყურადღებას, სიამოვნებას ღებულობს, აი ქმარს უყვარს, აი ქმარის სექს ატარებს მასთან, დაუშვათ ბავშვი გააჩინა ერთი მეორე, მაგრამ არადა არ მოდის ეს ორგაზმი, ხო? დგება დრო, როდესაც უკვე თითქმის ნებისმიერი სქესობრივი აქტი უკვე აღიქმება როგორც ფიასკო. ესე იგი, მოხდა ტრანსფორმაცია, ნეგატიური ტრანსფორმაცია რა. და ახლა ვისი ბრალია ეს? ვინ არის დამნაშავე, ხო? დავსვათ ახლა ეს საკრალური კითხვა. მე ფიქრობ, რომ ორივე პარტნიორი. უფ, ორივე.
მამაკაცისა და ქალის. მამაკაცი იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში ან ორგაზმია დაკავშირებულია გარკვეულწილად, ну, მაინც არა საკმარის მზაობასთან. ხშირად, ყველა შემთხვევაში ეს ძალიან კატეგორიული ნათქვამია. ხშირად. გასაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში, ვიცით ხო, მამაკაცს ნადრე ეკულაცია გან სულ არ აქვს ყურადღებას წინასაზე ყოველ პერიოდის ძალიან ცოტა ჩვენი მამაკაცი აკეთებს ისე როგორც წესი და რიკ დამიჯერეთ ეს ესეა. ეს ერთის ხრიბ, მაგრამ თავარი დამნაშავე ახლა მე იცით არა ვარ სექსისტი და ყველაფერში ქალის ბრალი. ზოგიერთი იქამდე მიდის ქალს გაუპატიურებენ და ქალის ბრალი რომ გამოიწვიაო. ხო ხო, მიცით ხო, მოსულა ეს ეს. ძალიან ხშირად. მაჩოს კულტურის საზოგადოებაში ეს მოსულა რა, ჩვენს რაღაც ელემენტები. მოკლე კაბარატო ეცო, ხო. ხო, მაგათ ელემენტები ეგეთი გვაქვს. ეგეთი ზამაშკები უფრო სწორედ რა და ესე იგი შორს ვარ მაღაზრისგან, მაგრამ მაინც ძირითადი ასე ვთქვათ, დამნაშავე ქალია კაცო. ამდენი წელი რომ ორგაზმს ვერ განიცდი, მალავ. ხანდახან სიმულაციას აკეთებ, გაიგე, მერე მობეზრდა ეს სიმულაცია, ხო? აჰა. და მერე უკვე ესე იგი აღიქმება, რომ სადახა, რამდენი ხანი შეგაიქალო, რა. მიდი რა ექიმთან, რაღაცა ქენია. აი, ალალად ვიძახი რა. გასაგებია რომ ცოტაა სპეციალისტი, გასაგებია რომ ხვდება არასპეციალისტთან, ახშირა შარლატანთან, ხო? დიდარია ჩვენი ქვეყანა შარლატანებით, ხო? ჩვენ ხო კვაჭი კვაჭანტელაძის სამშობლო ვართ რა. და ყვარყვარე თუთაბერის. მაგრამ ნუ ესე ხო არ არის რა. ბოლოს და ბოლოს არიან მეგობრები, არის ესე ვთქვათ მედიაც არის, რომელიც რაღაც საწმუნო ინფორმაციას აცილებს. ასე რომ უნდა ვეძიოთ მაინც საკუთარ თავში მიზეზები უფრო ხშირად. ბატონო ზურაბ, წამოგვეწია ჩვენ უკვე სარეკლამო ჭრა. ჩვენს რადიო მსმენელებს მხოლოდ ჩვენს SMS ნომერს შევახსენებთ 9177788, თუ გნებავთ კითხვის დასმა, აუცილებლად გამოგვიგზავნეთ. ბატონო ზურაბ, უპასუხებს ნებისმიერ თქვენ შეკითხვას. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. ეთერში ვართ, ძერფასო რადიო მსმენელებო, თუ ახლა ხალხს შემოგვერთდით, მე გეტყვით, რომ მოსმენთ რადიო იმედს და ჩვენ მიყვავს ყოველკვირეული გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი, მისი მოსმენა შეგიძლიათ ყოველ სამშაბათს 10:00-ზე, ადრე ვამბობდი ხოლმე 10:00-იანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე და აღარ არის ეს საინფორმაციოები, ასე რომ ვისმენთ ხოლმე მუსიკას, ამინდის პროგნოზს და შევდივართ ეთერში. მე დაფნა გახლავართ, ბატონი ზურაბ მარშანია, ექიმი, პროფესორი, სექსოლოგი. უპასუხებს ნებისმიერ თქვენ შეკითხვას 11 საათის შემდეგ. აი, ასე არის ეს გადაცემა აწყობილი. ახლა კი განვაგრძობთ საუბარს თემაზე, რომელიც ამოვიწყეთ წინა სამშაბათს და ეს გახლავთ ფიასკო. ფიასკო პირაცხოვრებაში, სექსში. სექსუალური ფიასკო. სექსუალური ფიასკო. ესე შეიძლება ვიხმაროთ. იმიტომ ფიასკო არა მარტო სექსუალურია, ხო? ფიასკო არის სპორტიული, ხო? ნებისმიერი ფიასკო არსებობს, მე მგონი. მოლაპარაკებებში შეიძლება შეხვიდეთ და ფიასკოც დავთავრდეთ. მე მგონი იტალიელებმა უფრო ფეხბურთისთვის შემოიღეს ეს ტერმინი რა და ზედ გამოჭრილია საქართველოს ნაკრებისთვის რა. ამ შემთხვევაში ეს ფიასკო უკვე იმდენად ჩვეული გახდა ჩვენი ნაკრებისთვის, რომ მე მგონი უკვე ამ ფიასკოთი სიამოვნებას აღებულობენ რაღაცა უკვე რაღაც მაზოხისტური ელემენტი. აი ეს რა საინტერესო რაღაცა თქვით, ფიასკოთი სიამოვნების მიგება. მაზოხიზმი არა. მაზოხიზმის დაისახება რა. სხვათაშორის ბატონო ზურაბ, მე ვახსენე ჩემი ორი მეგობარი ხო, რომელიც უსმენს მეთქი ამ გადაცემას დიდი ინტერესით. აი ერთ-ერთს აქვს შემდეგი სახის პრობლემა. ნახეთ, მის მეუღლეს აქვს ანეაკულატორული სინდრომი. ოღონდ რაღაც უცნაურად მიმდინარე, იმიტომ რომ ხან ახცევს ორგაზმს ძალიან კარგად და მყარად და არასწრაფად, ნორმალურად და ყველაფერი კარგად არის და ხანაც კიდე, ნუ აი რაღაც საათობრივად გრძელდება ეს ყველაფერი. გაძნელებული ეკულაციის გაძნელება. კი ბატონო. ლათინური ტერმინები შენ არ გიყვარს, მაგრამ ეკულაციო ტარდა ქვია ამას. Tarda, retarda, petarda, me arma interesam. Tarda, eko. Rato magi kwas latinuriena. Adamianurat giqvebit. Da vuqvebit chveni msvenelobis gasaguda. Tken tken studentebs elaparaket latinurat. Moglet ase tusia, ar miqveba tavis sols tken tan unda mosla da ar miqveba arafri da eobneba gats ra ginda. Me var zlieri mamakatsi da shemizlia saatobit mkonde seksi.
და ეს სოლი რო ეკითხება კაცო და ზოგჯერ რო ვერ აღწევ ორგაზმს კაცო ვერ მერე რა კაცო შენ ხო ვერ აღწევ ზოგჯერ ზოგჯერ მე ზოგჯერ შენ და ვიყოთ ასე სიამწყებელობაში აი ეს მიდგომა რა არის სწორი მიდგომა ახლა ეს როგორ შეიძლება ეს სწორი მიდგომა იყოს ასე მეო ესო ეს კაცი ეძახის მეო ეს არანაირად არ მტკენს გულსო ო ასეებია ნუ აი ეს არის ტიპიური მაგალითი ადამიანში სექსუალური განათლების საერთოდ არარსებობის საერთოდ არარსებობის როცა ჩვენ ლაპარაკობთ ჩვენ საზოგადოებაში სექსუალური განათლების ამაღლების აუცილებლობაზე ეს ლიტონის სიტყვები კი არ არის ეს კონკრეტული მაგალითებით მკითხება და ეს ესე იგი ეს მაგალითი რომელიც თქვენ მოიყვანეთ ეს არის უაღრესად ესე იგი ძალიან აშკარა და ძალიან ნათელი მკაფიო კარგი აჩვენებს რა საშინელებამდე მივყავართ ამას. ესე იგი იტანჯება თვითონ. ტანჯავს სულს, მაგრამ იხტიბას არ იტევს, ნუ. არ მინდა ახლა ვიხმარო რაღაცა ესეთი სიტყვა უხეში, მაგრამ აი ენის წერზე მადგას რეგვენი რა, ნუ. რა შეიძლება ამაზე იყოს რა და ადამიანი რომელსაც სქესობრივი განათლება დაბალი აქვს, ხშირად აი ამ რეგვენობის კონდიციასთან საკმაოდ ახლოს მიდის. საკმაოდ ახლოს. ეხლა ეს კიდე არაუშავს, ამას რაღაცა მაინც არგუმენტები აქვს ამ მამაკაცს, რომ აი მე ესე და ერექცია მართლა კარგი აქვს, კი ბატონმა. საერთოდ რო თვეობით და წლობით რო სქესობრივ აქტს არ ატარებს, უმძიმესი სქესობრივი დარღვევების გამო. ეს არის არა მარტო ერექციის დარღვევა, მანდარი ლიბიდოს დაქვეითება და კიდე ათასი რაღაცა. და მე მშვენივრად გრძნობ თავს ვაცხადებს, ეხლა ის რეგვენი არ არის. აი ამ ამ მამაკაცთან ხალი უნდა გაჩერდეს, აი გეკითხებით რა. ხო, რა ვიცი უყვართ ერთმანეთს. ხო, არა, ამ შემთხვევაში არ ვიძახი. აი მეორე რო თქვი რა, მე მინახია რა. და მინახია, ესე იგი, მწარე დაქვეთინებული ხალი ჩემ კაბინეტში და აი ესე ცუდად გავხდი, რა, საერთოდ ხალის სტილს ვერ ვიტან რა. ბავშვის სტილი სხვა არის, მაგრამ აი ხალი რო ტირის მწარე, რა, ეს არის საშინელება რო ქვითინებს რა. ეს საშინელებო, ეს ჩემ კაბინეტში მოხდა რა. ადგა და გავიდა კაბინეტიდან ეს დეგენერატის. მე არაფერი პრობლემა არ მაქვს. წელიწადი ხალს არ გაკალებია, კაცო. და საყვარელი ხო, საყვარელი კი არა ეს აყავს, კაცო. რითია გართული შენ არის ეს რა ჩემ ზოგადესად? რითია გართული? მე რა ვიცი. ყველაფერი გარდა სექსისა. რითია გართული? ყველაფერი თარი გარდა სექსისა. ნუ არაფერი მოსაზრება არ იყარეს. აჰა. რაც ეთერში არ თქმება. მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი საერთოდ არ არის მოტივირებული გაუნათლებლობის გამო, დაბალი კულტურის გამო. არა მარტო სექსუალური კულტურის დაბალი, საერთოდ ზოგადი კულტურის დეფიციტის გამო. ბანუზრობ, თქვენ რომელ შემთხვევაზეც ყვებით? იქ ასაკოვასო ქმარზე იყო საუბარი, ახალგაზრდაზე ხო? ორივე იყვნენ ძალიან ახალგაზრდები. 30 წელს მე მგონი მიღწეული არ იყვნენ. უი, ულამაზესი ქალი, ულამაზესი. მოიყვანა ძალის და ეს ადგა და ჩემი კაბინეტიდან გაიქცა. ხო, იმ შემთხვევაში, რომელზედაც მე საუბრობ, ჩემ მეგობარი მომიტევოს ახლა მისმენს ალბათ და ასე საშკაროზე გამომაქმის, მაგრამ ნუ ხა სახელებს და გვარებს ხო არ ვაცხადებ. აა მათ შემთხვევაში 40 წელს გადაცილებული წყვილია, ორი შვილი ყავთ და ეს პრობლემები ნელ-ნელა განვითარდა. მაგრამ ის რომ, ხო, მაგრამ ის რომ ეს კაცი არ ტყდება, ძალიან მსუბუქად უყურებს, ტყდება სიცილით, კაცო, რა გინდა რას გადამეკიდიო. ზოგსო საერთოდ არ აქვს სექსიო. მე ხო ხედავ, სულ მინდაო. სულ მინდა და კიდე მიზიდავე უბნება და ეს დაუმთავრებელი აქტები კი გიზიდავს, მაგრამ ნუ წვალობს ეს ქალი, ხო? პათოლოგია რა, არის ნევროლოგიური ერთეული ესეთი რა. დიაგნოზი არსებობს ესეთი გაძნელებული ეკულაცია. მაგრამ რა არის ისეთ ბატონზურაბ? მე ერთი კითხვა მიჩდება. აი თქვენ მეცნიერები და ექიმები რო თვლით რომ ეს სამკურნალო. ეს კაცი არ თვლის რომ სამკურნალო. მე ვარ ვიტანჯებიო და რატომ მივიდა ექიმთან? ხო, ნუ ახლა რა არის ისეთი ხა მიდგომები ახლა განსხვავებულია. ჩვენ ახლა თავისუფალ საზოგადოებაში ვცხოვრობთ. დემოკრატიაა ჩვენთან, ხო? ვერ დავაძალე. საბჭოთა კავშირი დიდი ხანია არ არის. მე მახსოვს, როცა ვიყავი ახალგაზრდა ექიმი, მთელი რიგი ახლა სექსუალური დისფუნქციებთან მიმართებაში ესენ ალბათ არ იყო. მაგრამ მთელი რიგი პათოლოგიები არსებობდა, მაგალითად გენიტალური ინფექციები და კიდე სხვა, როცა ძალდატანები ფსიქიატრიული პათოლოგი, ფსიქიკური პათოლოგი, როცა ესე იგი მე მილიციასთან ერთად
ვიღებდით ვიღებდი მოწილეობას რომ პაციენტი ძალით ესე იგი დაეკავებინა მილიციას და მოეყვანა სამკურნალოდ რა აი და პაციენტი იმალებოდა ხან ტუალეტში იმალებოდა ხან ყანაში იმალებოდა დავდებდით რა აქეთ მილიცია იქეთ მე აქეთ სანეპიდ სადგური და იყო ერთ ამბო სანეპიდ სადგურში ცოტა ხანშესული ქალები მუშაობდნენ რა ახლა სამოს მიტანებული სუკანი ქალი ახლა რომ გლეხს რომ გამოედევნება ყანაში დაეწევა ძალიან ძნელად წარმოსადგენია იგავა მინახია ეგეთი ეპიზოდები მე მეორე მიცინია მაშინ ახალგაზრდა ვიყავი მაგრამ რა იყო ახლა სასაცილო ეს მეორე უკიდურესობაა რა ძალით არ უნდა ზდიო კაცო არ უნდა კარგად იყოს მაგრამ საკითხი სხვა არის ამ შემთხვევაში ხო ის არ არის რომ დაუშვათ აი აუცილებლად უნდა მივიყვანოთ ეს გაუკეთოთ ადმინისტრაციულ წელს ვერ გავაკეთებთ რა კანონმდებლობა ასე მაგრამ კერ ფსიქურავანტყობს რომ ეს საშიშია გარემოსთვის საშიშია საკუთარი თავისთვის იმისი არ არის ნორმატიული ბაზა დახვეწილი დღეს რომ რაღაცნაირად მისი თანხმობის გარეშე მოახერხოთ არა და რა შეიძლება კითხვა გაჩნდეს ადამიანი ფსიქიკური ფსიქოზური რეგისტრის საშილობით მკვლელობას ჩადის და შეურაცხადად ითვლება და მას სისხლის სამართლებრივად არ დევნიან გაიგე და ეს პიროვნება შეიძლება პასუხგებელი იყოს საკუთარ მკურნალობაზე სად არის ლოგიკა კანონმდებლის რა ესეთი ხალხის მკურნალობა ძალდატანებითი უნდა იყოს ადმინისტრაციული წესით მაშინ რატო არის შეურაცხადი მაშინ დავსაჯოთ ჩვეულებრივად როგორც ისჯება ჩვეულებრივი მკვლელი ეგრე არ არის რა ყველაფერი მარტივად რა ზოგიაცო დემოკრატია ჩვენთან დემოკრატია კი არა ეს აი ტოროლა ხო მაგრამ აი იმ შემთხვევაში უტოვინობა იმ შემთხვევაში რომელზედაც მევსაუბრო ბატონო ზურაბ ასე ხელაღებით მე მგონი ვერ ვიტყვით რომ არა არა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს უბრალოდ რა არის იცი ჩვენ ვაკეთებთ შეფასებას ამ შემთხვევაში და შეფასება რა არის? ცით შეფასება ჯერეთი სუბიექტურია ყოველთვის, არა? და მეორე ცერთი კიდე აქ ობიექტური ერთადერთია. ობიექტური ის არის, რომ ეს ადამიანი, ნუ, სქესობრივი განათლება არა აქვს ამ კაცს რა. საერთოდ ნულზე აქვს რა. რა ციცხვილია, მაგრამ ნუ მას არ ცხვენია. მას მიაჩნია რომ საჭირო არ არის, ხო? мама папები ჩვენები ხომ მრავლდებოდნენ ისე რომ სქესობრივი განათლება ხო არა ორი შვილი ყავთ ამ ხო ორი შვილი ყავს და სიო მორჩა ორი შვილს რო გააჩენ საერთოდ ქალი და მამაკაცი ორმოს მიღწეული სექს თავი უნდა დაანებონ საერთოდ ხო ნუ ხო ვიცით ესეთი მსჯელობენ რა რამდენი ძგინდა რა უხერხულია 40-ის მერე უხერხულია უხერხულია რა დროს ჩვენი სექსია გას ამ დროს ქალის სქესობრივი ტოლვა უფრო მამაკაცის სქესობრივი ტოლვაზე გაცილებით ესე იგი სტაბილურად არის შენარჩუნებული მაგასახში. მამაკაცს ეკლებულობს. ხო და ნუ ეს რა არის? ეს არის რა თქმა უნდა სქესობრივი განათლების დაბალი დონე. ეს არის რა თქმა უნდა პარტნიორის უპატივცემულობა და ალბათ სიყვარულის დეფიციტიც. იმიტომ რომ ქალი თუ გიყვარს არა მისი გულისთვის უნდა გააკეთო ყველაფერი რომ შენი სექსი, შენი სექსუალური შესაძლებლობები გახდეს უფრო ადეკვატური. რა თქმა მიზეზი რა, მიზანი რა არის? საერთოდ რა არის მიზანი სექსუალური დისფუნქციის მკურნალობის, ხო? არასექსოლოგები თვლიან, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ აი მაგალითად ერთ-ერთი მომიჯნავე სპეციალური სექიმები თვლიან, რომ ეს არის ერექციის გაუმჯობესება. ისინი ამ ერექციას იმიტომ გაუმჯობესებენ, რომ მასტურბაციით იყოს დაკავებული მათი პაციენტი და ისინი ბედნიერია ექიმის და პაციენტის ზოგიერთი. ხო? სექსოლოგი ასეთი ექიმებისგან, არასექსოლოგებისგან, მომიჯნავე სპეციალობის იმითი განსხვავდება, რომ სექსოლოგის ძირითადი მიზანი არის, ძირითადი კი არა, ერთადერთი მიზანი, სქესობრივი აქტი რო შედგეს ქალსა და მამაკაცს შორის. ერექციას თუ აუმჯობესებს, იმიტომ რომ სექსი იყოს ჰარმონიული. ანორგაზმიას რომ მკურნალობს, რომ სექსი იყოს ჰარმონიული ქალსა და მამაკაცს შორის. როდესაც გაძნელებული ეკულაციას მკურნალობს, ისევ და ისევ რომ სექსი იყოს ჰარმონიული. სხვა სპეციალობის ესე იგი ექიმებს ეს არაწუხებთ. მე ხო გაგიმაგრე ერექცია წადი რა, დალი ვიაგრა და წადი რა, მარტივია რა. და რეკლამებს რო უშვებენ მე ფეისბუქებში და იმებში ნაძირლები. არ არის ესე რა. არ არის. გაცილებით რთულია ადამიანის სქესობრივი, ეს არის წყვილოვანი ფუნქცია. ამ წყვილოვან ფუნქციაში ჩაწვდომა არის საჭირო. დახმარება არის რეალურად საჭირო. გამიგეთ და ეს ისეთი შემთხვევაა, რომ და რო დაუბრუნდეთ დღევანდელი გადაცემის თემას, ფიასკოს პრევენცია. აი ფიასკოს ნამდვილად არსებობს, ნამდვილად არსებობს და ფიასკოს პრევენცია რა არის? უპირველეს ყოვლისა ის რაც არის ყველაზე უფრო მარტივი.
მე მყავს ერთი მეგობარი კარდიოლოგია შესანიშნავი ფრინველი კარდიოლოგია მამაკაცი და ნუ ადაგიმალავთ და მეც ვარ მისული კონსულტაციაზე მასთან ახლა გული ყველას გვაწუხებს არა ისეთი ცხოვრება ისეთი ასე ვთქვათ სტრესები ნუ ჩემი ხნის მამაკაცმა გულს უნდა მიაქციოს ყურადღება ძალიან სერიოზულად ერთხელ მივედი და როცა რაღაცაზე ვლაპარაკობდით რა მან თქვა ძალიან ჭკვენური სიტყვები რომ ზურაბო მოდი იცით რა ვქნათო დავიწყოთ იმითი რაც ადვილიაო ეხა ყველაზე სწორია მე უნდა გითხრა შენ რომ აი დაიგდე ერთი 20-25 კილო რაც სწორია მაგრამ ეს ხო ძნელია ძნელია ამიტომ ძნელიც გავაკეთოთო მაგრამ დავიწყოთ ადვილითო რა და რაღაც ადვილი გზა სტიმულს მოგცემთ ადვილი გზა ვიპოვეთ ამ შემთხვევაში ყველაზე ადვილი რა არის მემხედველობაში მაგ ყველაზე ადვილი ჩვენი პოზიციიდან საზოგადოების პოზიციიდან ხო აი პრევენცია როგორ გავაკეთოთ და რითი დავეხმაროთ ამ ადამიანებს რომ მათ გააკეთონ პრევენცია ხო ლაპარაკი არის ექიმებზე ლაპარაკი არის მედია საშუალებებზე ხო ლაპარაკი არის სამთავრობო სტრუქტურებზე რომელიც ახლა განზედგანან ამ პრობლემიდან სამწუხაროდ მაგრამ იმედი მაქვს რომ შეიძლება ამ პოზიციას მალე ლაპარაკი არის ყველაზე მარტივი რა არის ყველაზე მარტივი არის სქესობრივი განათლების ზრუნ ამაღლებაზე ზრუნვა დაფნა. რასაც ჩვენ ვაკეთებთ უკვე 3 წელიწადია და შედეგი სახელზე არ არის. უამრავი ადამიანი კმაყოფილი არ დარჩა. მადლობას გეუბნება, იმიტომ კი არა რომ ჩვენ მოუწონვართ, მოსაწონი როგორ არა ხალხ, მე თვით კალი ხარ შენ. ოდესღაც თქვენ ახლაც ოდესღაც არა. წინავდი ასე ვთქვათ გარეგნობით და იმითი მაგრამ ну ასე თუ ისე მარტო ჩვენ იმიტომ ჩვენ კი არ მოვწონვართ არა ჩვენი სტილი გადაცემის ჩვენი ფორმატი ჩვენი ინტელექტი და ასე შემდეგ საუბარი არა შედეგი დაინახეს მაგრამ შედეგი სწორედ ეს არის კესობრივი განათლების ამ აი ეს არის ყველაზე მარტივი და ეხლა რომ კონკრეტულ შემთხვევაზე რომ დავიდეთ და თითოეულ ადამიანს რეალურად დახმარება გაუწიოთ უკვე აი ამ გადაცემის ფორმატში რა შეიძლება ურჩიოთ პირველი და აუცილებელი ხო ადამიანი სიგი ვალდებულია, მე მგონი ვალდებულია რა, რომ მოახდინოს თავისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ну გარკვეულად მონიტორინგი რა, დაკვირვება. და განსაკუთრებით აქტუალური ეს არის იმ პერიოდში, როდესაც ის ატყობს, რომ რაღაცა პრობლემები არის, ხო? მეორე ჯგუფი არის, როდესაც მაგალითად აპირებს დაქორწინებას, ხო? აი, როდის არის უფრო ხშირად ფიასკო? ყველაზე უფრო ფიასკო ხშირად არის პირველ საქორწინო ღამეს. ეხლა ყველაზე მარტივი ხო რა არის არა? იცი რომ გელის ეს პირველი საქორწინო ღამე. შეიმოწმე შენი ჯანმრთელობის მდგომარეობა რა, ელემენტარულად. მე ბედნიერი ვარ რომ უკვე ჩემთან მოდიან ესეთი პაციენტები. არაფერი მათ არ აქვს სერიოზული. მაგრამ მოდის იბიტონ ბატონო ზურა, მე მინდა დავოჯახდე, მე მინდა რომ ჩემი პირველი საქორწინო ღამე ჩატარდეს ადეკვატურად, კარგად და თუ შეიძლება შემამოწმეთ, მითხარი და ვამოწმებ რაღაცას, ხან ვიპოვი რამის ცოტას, ხან არა. მაგრამ ყველა შემთხვევაში ვეხმარები და მე რე საქორწინო ღამე წინვალეთ ტარდება ყველაფერი. ეს ჭირდება გოგონასაც და ბიჭსაც. ეს შეიძლება გაკეთდეს ინდივიდუალურად, შეიძლება წვილოვნად. ერთადაც მოვიდნენ. ეს ხო მარტივია. არც ძვირი არ არის. არაფერი არ უნდა, ხშირად გამოკვლევაც არ უნდა. ერთი კონსულტაცია არის ამისთვის საკმარისი. ეს ხო არის რეალური პრევენცია რა? და რამდენ ტრაგედიას თავიდან ავიცილებთ. გამოვავლენდით იმას თუნდაც, რომ გოგოს ახ ვაგინიზმი, ხო? ვაგინიზმი პირველ ღამეს კი არ არის მანამდე ჰქონდა ეს, მაგრამ პირველ ღამეს ვლინდება ეს ყველაზე უფრო ხშირად, არა? ხო, თუმცა ბადნოზურობ, გახსოვთ ვაგინიზმზე გადაცემა რომ გავაკეთეთ, ჩემთვის მაგალითად აღმოჩენა იყო ის, რომ ვაგინიზმიანი ხალი აი დაბანის მომენტშიც კი შეიძლება ხო, გრძნობდეს იმას, რომ მას შეხება არსეამ. აქტუალიზაცია არა გაკეთე ولي ამ პრობლემის ესე იგი უბრალოდ მას არა აქვს ეს პრობლემა რაღაცნაირად აი გაცნობიერებული გაცნობიერებული და აი მოთხოვნილება უნდა ჩამოყალიბდეს ადამიანს ეს ნუ ეს ფსიქოლოგიაში რო იყვიან ამბანი არის რა კლინიკურ ფსიქოლოგიაში რომ ესე იგი უნდა გაუჩნდეს мотиваცია ადამიანს რომ აი გახსოვს მეგობრებს შეეკითხაო ქალიო და იმასო რაღაცა პრობლემა რო ქონდა ეს უკვე მშვენიერი გზა არის ეს უკვე მან უკვე ნაბიჯი გადადგა ეს მის მეგობარი ხო რაღაცას ეტყვის არა მეც რაღაცა მქონდა აი მივედი ამასთან მივედი იმასთან და უშოთა ეს არის კარგი ექიმის სხვა შორის ეს კარგი და ცუდი ექიმის ერთმანეთისგან გარჩევა არც თუ ისე ძნელია რა
საჭირო ხოლმე მაგრამ არის შემთხვევები როდესაც არა გაიკითხოთ ერთია მაგრამ არის შემთხვევები როდესაც ერთზე იმუშავა გადასარევად და მეორეზე ექიმსაც ფიასკო მოუვიდა მე რა ვიკითხოთ რომ ეს ფიასკო არ მოდის ხო არა ნუ ასე გაკითხვითაც ეს არნიშნავს იმას რომ აპრიორიტეტი გენიალური ერთი რუსი ქირურგი იყო კუპრიანოვი სხვა შორის რა ნუ 50-იან წლებში 40-იან 50-იან წლებში ერთ-ერთი ასევე წამყვანი ქირურგი იყო საბჭოთა კავშირისა ეს კაცი ეს კუპრიანოვი სამხედრო ის იყო რა ქვია ქირურგი მაგრამ ნუ დიდი მეცნიერი და ერთხელ დაიბარეს ასე ვთქვათ ზემდგომ ინსტანციებში ხო ეს მაშინ დირექტორად წლებოდა ყველაფერი და ესაო ბევრი ვიფიქრეთო ვის უთხრათო და ნუ ჯანდაცვის სამინისტროში და თქვენზე გავჩერდითო რა ახლა ასეთი დიდი სპეციალისტი ხართ ავეკითო დაწერეთ წიგნიო ჩემი შეცდომები ქირურგიაში აფიქრა ახლეს კაცი და ია დავწერო მაგრამ ახლა ერთ რამეზეც გაუწიეთო ანგარიშიო რა აი მე რომ თხოთო ამას აი ჩემ თავს დავანებოთ თავიო და რუსულად თქვა ერთ კაცმა я ставил меня в покое да то есть просто поставим такой вопрос да кто первым признается что он дурак там мера туда выходит первый кабаки бедствует видание что бессмысленный вот на такой же категории да такой гениальный бакацлоба да тавистово сакетрис дакенба соли როგორ არ მოздис მოздис ველას მოздис пиаско მაგრამ საქმე რა შეეცით აი აი ესე გაკითხვა მეგობრებში და ახლობლებში იმითია კარგი რომ ამითი უკვე რაღაცა დისკუტაბელური ხდება ეს თემა და უკვე ამ თემის გადაწყვეტასთან ანუ ექიმთან მისვლასთან უფრო ახლოვდება აი მიდი ექიმთან აი ის მიდი აქ მიდი ის მიდი ნუ უკვე კარგია რა და რაღაცნაირად საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდება ეს ადამიანი რომ მიაკითხოს და მიაკითხოს ესე იგი სოლმის სამარძე იმიტომ რომ ზოგჯერ არასოლმის სამარძე მიკითხვა საერთოდ არ მიაკითხოს ჯობია თუმცა ეხლა ახაც არ არის იცით აი მომიჯნავე სპეციალობის ექიმიც არის ძალიან წესიერი ექიმი რომელიც გასინჯავს ნახავს რომ მისი კომპეტენცია არ არის და უშვებს სექსოლოგთან რამდენიც გინათ ისეთია რამდენი არის ესეთი უკვე ექიმები მაგრამ არის ექიმი უსინდისო რომელსაც გონია რომ ყველაფერში სპეციალისტია და ეს ვინ არის სინამდვილეში არის შარლატანი და თაღლით ну имеди ასეთან არ მოხდება. ესე იგი სხვა რა პრევენციის საშუალებებზე შეიძლება ვილაპარაკოთ. ესე იგი რა არის იცით? ამ შემთხვევაში ფიასკოს პრევენციის ყველაზე ერთ-ერთი ეფექტური საშუალება ეს არის პარტნიორების ერთმანეთისადმი დიდი სიყვარული და პატივისცემა. და ეს პატივისცემა არამც და არამც არ უნდა შემოიფარგლებოდეს მარტო იმით რომ კოჭი გაუგორო რა. აი მერე რა აი მერერა, სულ მერერა არ შეიძლება. კი ბატონო, ესე იგი მამაკაცი ნერვიულობს, ხო? ქალმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ დაუშვათ რა მოხდა მერე, დაუშვათ, აი მოხდა ერთი ფიასკო ან არ მოხდება ფიასკო და მაგრამ თუ ხედავს რომ ის ესე იგი არ უნდა ახლა დიდი ფსიქიატრობა, როცა ხედავ რომ მამაკაცს აქვს შფოთვითი სინდრომი გამოხატული რა. და სქესობრივი აქტის შიში და ქალს ვაგინიზმი, ვაგინიზმის დამახასიათებელია ზუსტად ესეთი კოიტოფობია, ანუ სქესობრივი აქტის შიში. ხო შეიძლება ამის გარკვევა. და აი ასეთ დროს მაინც ექიმის დახმარებისთვის მიმართვა საჭირო არის და სიყვარული არ არის ის რომ მაგალითად წლობით იტანჯებოდე რა. წლობით იტანჯებოდე, არა. სიყვარული ისიც არის რომ რა თქმა უნდა რაღაცა მოხდა, რაღაც ჩავარდნა ხო? მე ესე იგი მასულ არ ჭირდება ექიმი ყველაფერი შეიძლება გამოსწორდეს თავისთავად, როდესაც პარტნიორი კეთილგანწყობილია ხო? და ამ შემთხვევაში ესე იგი პატივისცემა კეთილგანწყობა სიყვარული იმაში ვლინდება, რომ არ უნდა მოხდეს ტრავმატიზაცია. ესე იგი ურთიერთტრავმატიზაცია, გაღიზიანებულია ქალი გადაღლილია ხო? გარეცხა სადილი მოამზადა, ბავშვნერები მოუშალა, სამსახურში ნერვები მოუშალეს და ეს ყველაფერი მასზე გადატეხა. არ გივარგა შენ მამაკაცობა და ვინ ყოფილხარ შენ და საერთოდ ყველა მართლა მართლა ფიასკო განვითარდა. შენად ფიასკოს მიზეზი ბქალიც არის რა. სხვა შორის. მამაკაცის ქალთან მიმართებაში. ხო გახსოვთ ეს რომ მოგწერა რადიო მსმენელმა. ამ მოაცალესო ფულიო იმაშიო ტრანსპორტშიო და ისეთი გაღიზიანებული მეოაქვე დაუხდიო რაღაცა უდამაზი საცლებითო ჰაი ჰუი ქალი მომზადებული და იმას არაფერი და განიცადა იმდანად რომ აი მოგწერა კიდევაც ჩემ ბრალი იყო თუ იმ გადატანილი სტრესის ბრალი აი ეგ არის რა და ეს ამას დიდი მნიშვნელობა აქვს და
აი სექსის დროს, სქესობრივი აქტის დროს და ესეთი ფიასკოების თავიდან ასაცილებლად, აი ზუსტად აი ესეთი ძალიან დელიკატური, ძალიან კეთილგანწყობილი მიდგომა უნდა იყოს ერთმანეთის მიმართ. რა შეეხება მოხდა ფიასკო, ხო? აი ხლას ვილაპარაკეთ აი რამოდენიმე წუთის წინ შევედა. რა მოხდა მე? რა მოხდა? არაფერი არ მოხდა. არ არის საჭირო ტრაგედიის შექმნა თამაშზე. ბატონო, დავაკონკრეტოთ რა მაინც რა. ფიასკო არის ერთჯერადი წარუმატებლობა და არა ის, რაზედაც მე ვისაუბრე ჩემი მეგობრის მეუღლის შემთხვევაში. არა, ერთჯერადი არა. არა? ის იგი ფიასკოა. ის რომ მას არ გამოსდის. ფიასკოების რიგი შეიძლება იყოს 1 2 3 4 მიყოლები? მიყოლებითაც აბარა. და მე რა გამოსწორდეს ყველაფერი? არ გამოსწორდება. აბა, ეს უკვე დაავადება ყოფილა რა ხო ფიასკო. ფიასკო ის არ არის ერთხელ რომ მოხდება, ნუ ჰაჰა. არა, არა, ფიასკო ამ შემთხვევაში ჩვენ განმარტეთ დეფინიცია გავაკეთეთ, ესე იგი კონკრეტულად, ხო? მამაკაცის შემთხვევაში რა არის, ქალის შემთხვევაში რა არის? ნუ მოდი მამაკაცზე გავჩერეთ ამ შემთხვევაში. მამაკაცის შემთხვევაში ეს არის, ხო? ერექციის დარღვევა, ამ ერექციის დარღვევის გამო სქესობრივი აქტის დასრულების შეუძლებლობა. ან ეაკულაციის შეუძლებლობა. ეხლა ფიასკოს ახმა იმ მამაკაცს აქვს, რა თქმა უნდა, მაშინ, როდესაც ის ეაკულაციას ვერ ახდენს. რაც ამ ნელაპარაკოს შენი ვაგზნუმ თავს მიქარავს. მაპატიეთ ამ სიტყვას, ვინ ჭამს ახლა ამას. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის რომ ხან არის და ხან არა, ეს აძლევს მაგის თქმის საშუალებას, რომ აი რა მოხდა, აი ხანდახან ხო აღწევა რა. და რო აღწევს მაშინაც რო იტანჯება, რო იღლება, ხანდახან შეიძლება ნახევარ საათი და მეტი რო გრძელდებოდეს ფრიქციები, რაც აბსოლუტურად ეს არის ქალის ტანჯვა რა, ქალისაც და კაცისაც, ხო? კი, მერე მოხდა ეკულაცია, მაგრამ მერე რა. გამიგეთ? ამიტომაც ესე იგი ეს ერთი ფიასკო, მეორე, მესამე, ყველაფერი გროვდება, გროვდება მერე და უკვე კრიტიკული მასა, ასე ვთქვათ, იმპეთქებს ერთად და მერე იქნება სუპერ ფიასკო. სავსებით შესაძლებელი. ყოველ შემთხვევაში რა არის ახლა ფიასკოში ყველაზე ცუდი? ყველაზე ცუდი ის არის, რომ ის იწვევს ფსიქიკის ტრავმატიზაციას. უფრო ხშირად ორივე პარტნიორის არ აქვს მნიშვნელობა ფიასკოვის მოვიდა. სექსი წყვილოვანი ფუნქცია. ასეთ დროს ტრავმატიზაცია ხდება ორივე პარტნიორის. რა მოყვება ფსიქიკურ ტრავმატიზაციას, კარგად ცნობილია ეს. ფსიქიატრებისთვის არის მშვენივრად ცნობილი და, ნუ, სექსოლოგებისთვისაც კარგად. ხო, უფრო ღრმავდება ეს სექსუალური დისფუნქცია და ერთი ფიასკო უკვე სისტემურ მოვლენად იქცევა. ერექციის ერთჯერადი დარღვევა ასეთ შემთხვევაში, ხო? გადადის უკვე მყარ, ასე ვთქვათ, ერექციულ დისფუნქციაში, რასაც გაცილებით მეტი სერიოზული მკურნალობა უნდა. აი ეს ბატონო ზურაბ, და ძვირფასო რადიო მსმენელებო, დასრულდა ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი პირველი საათი. ჩვენ 2 საათიანი გადაცემა გვაქვს და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენი კითხვები ან კომენტარები, თუნდაც თქვენი მოსაზრებები შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ SMS ნომერზე 91778 ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან. ანგარიშიდან ჩამოგეჭრება ზუსტად იმდენი, რამდენიც დააწესა თქვენმა ოპერატორმა SMS-ის გაგზავნისთვის. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს სადღაც 6 თეთრი. ასე რომ ეს არ არის ძველი, შეგიძლიათ არა ერთი, არამედ რამდენიმე SMS-იც კი გამოგზავნოთ. სარეკლამო ჯრის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბატონ ზურაბი უკვე დაიწყებს თქვენს კითხვებზე პასუხების გაცემას. მე კი მასამაში დავახმარებით. დიდი მადლობა დროებით, 2 წუთით შევისვენოთ თქვენ ისარგებლეთ ამ პაუზით და გამოგზავნოთ შეკითხვები. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდებებს. შვიდობის კიდევ ერთხელ ქალ ბატონებო და ბატონებო, უსმენთ გადაცემას აკრძალული ხილი და სწორედ ის მომენტია, როდესაც უფრო ახლოს უნდა მოხვიდეთ რადიო მიმღებებთან, იმიტომ რომ შეიძლება თქვენმა გამოგზავნელმა კითხვამ გაიჟღეროს და ყურადღებით უნდა მოისმინოთ ბატონ ზურაბის პასუხი. დავიწყებ რიგითობის მიხედვით, თუმცა მანამდე მაინც შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ კიდევ ერთ საათის განმავლობაში გამოგვიგზავნოთ SMS-ები ნომერზე 91778 და ეს ნომერი ერთიანია ნებისმიერი მობილური ოპერატორისთვის. მოგესალმებით, გვწერს პირველი რადიო მსმენელები. მსმენელი, მადლობთ ასეთი კარგი გადაცემისთვის და საჭირო
პროექტისთვის, როდესაც უძღვებით ასეთი პროფესიონალები ბატონ ზურუბ ნამდვილად უსაფრთხო და რაღო შედეგიანია პრეპარატი, თუნდაც ნუ ახსენებთ პრეპარატსო, მადლობთ წინასწარო, ნუ არ ვიცი ეთქობა თქვენი პაციენტია. Ცოტა გაუგებრად წერეთ, ჩემთვის გაუგებრად. შემდეგი შეკითხვა, მოგესალმებით, რას ნიშნავს კლიტორული სექსი? Klitorulü seksi arapistan nişnası. Ege'ti yararsı o. Sari klitorulü orgazmı. Siyadoş saksesi klitorulü vaginalulü orgazmı. O da ekhlara arisitit şey dileba çoğun vivara udo tam şunu tıkıyor başıyorum. Radyom smeneli lapara kupsunu petingze ra. Petingi esaris seksi penetrasiz gareş. Როდესაც აი ხდება ხოლმე კლიტორის გაღიზიანება ან სასქესო ორგანოთი ან პარტნიორის ხელით, შეიძლება აი საყრდილობაში რა. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ ხოლმე. გამარჯობა, ნაცხის ანალიზი რას ნიშნავს და მტკივნეულია მაგის გაკეთებაო? მამაკაცია თუ ძალიან. Ну აი საიდან ვიცი ახლა მე წერს რა. მეც ძნელად არის საშოს ნაცხი, არის ურეთრის ნაცხი. Ну, ორივე შემთხვევაში ბაქტერიოსკოპია კეთდება რა. Კერძოდ, ესე იგი, შეიძლება გამოვლინდეს ის ბაქტერიული აგენტები, რომელიც ამ შემთხვევაში იმყოფებიან ქალის საშოში ან მამაკაცის შარცადენში, ან ურეთრაში. ინფორმაცია შეიძლება გენიტალური ინფექციის გამომწვევი აგენტების არსებობის შესახებ. Çünkü anlaşılabilen bir metre şıkkos müsmeneli. Gamarcuba Arts ert da arts meore samtsxart. E mashvin dafna rato kviat. Ay am filmtan zalyan sorot gaaketet tken paraleli gaavlet, magram nu. Kho ay zustat seksis apofeozi iqo es am filmis bolo is dasrule memgoni albat tken. Ratkhomda. Kho dametakhvebit. Ხო, ну ახლა ესეთი ის არის, ხალბატონ, მე ახლა არ მინდა გითხრათ ჩემ პრობლემებზე, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ აი 60 წელს გადაცილებული, ну ჯერ არა ვარ, მადლობა ხმებს, გადაცილებული 1-2 წელში ვიქნება გადაცილებული და ხო და იცით რა შეიძლება, მე გავიკეთე თიაქრის ოპერაცია. Да, мы углестан вар 7 წელიწადი უკვე ცხოვრობთ ერთად. Ну, 53 წლის ვიყავი, რომ დავქორწინე. ცოტა ქვიან ეს მეორე ქორწინება ჩვენ და აქამდე არ ვჩივოდი, არც სექს, არც ორგაზმს, არაფერს არ ვჩივოდით, ძალიან სიამწყვილობაში და კარგად ვიყავით ერთმანეთს. Მაგრამ აი ახლა თიაქრის ოპერაცია რო გავიკეთე, ისე პახავაა გრიჟა რა. ხო და აი ახლა დამემართა ესეთი პრობლემები, რომ რაღაც უკვე ისე რა ქვია მაგას, დისფუნქცია რა, ხო და ეს შეიძლება ესე ითქვას. Ну, равиц, ახლა არ ვჩივი მე ტრაგედია საქმეს არაფერს, თან მეუღლეს გაგებით. ესე იგი თქვენ ფაქტურად წახვედით დიდი სექსიდან, ხო? ასე გამოდის. ხო, შეიძლება ეს. Ну, ახლა ფიასკოთ მე არ, იმიტომ მე არასდროს არ ვიყავი. Ანუ თქვენ დაასრულეთ ესე იგი. თქვენი სქესობრივი ცხოვრება დაასრულეთ, ფაქტურად ასე გავიგემე, ხო? Ну, ჯერჯერობით არ უკარგავ იმეც, რომ რაღაც მომენტი არა, სქესობრივი აქტი რამდენი ხანია, აი ოპერაციის მერე არ ქონია. აი არა, იყო რამოდენმე ჯერ იყო, მაგრამ აი ბოლო თანდათანობით, აი 60 წელს რო ვახლობდი, აი იანვარში უნდა ვიყო მე, 60 წელს უნდა გავხდე. Ну, დაახლოებით ერთი უკვე ნახევარი წელი. ახევარი წელი ხო? ხო, ესეთ ახლა რა არის იცით ბატონო ჩემო რა, მე ვასუხებთ რა. საერთო თიაქალკვეთა ყოველთვის ოპერაცია არის რისკიანი ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ის ახლოს არის. ხო, აი ესე. ეს ის პერმის გამოთან სადინარებთან არის ახლო.
მერე ყველა ვარიანტში აქ ტრავმატიზაცია ხდება სათესლე ჯირკვლების და თან ახლა ასაკიც თქვენ 60 წელს მიწეული უკვე მამაკაცის ხნოვანობის სინდრომიც უკვე აქ საკმაოდ გამოკვეთილია და შესაბამისად გამოკვლევა გჭირდება სერიოზული და მე ფიქრობ რომ მკურნალობას აქ პერსპექტივა თუმცა კი როგორ არა ოღონდ სერიოზული გამოკვლევა საჭიროა ეს სამწუხაროდ საკმაოდ ძვირადღირებულია ეს ჰორმონალური ტესტებია გასაკეთებელი საკმაოდ ну 10-ზე ცოტა 5-6 რა რომელიც ნუ არც ისე მცირე თანხაღის, მაგრამ არც კატასტროფა არ არის. მე გირჩევთ, რა თქმა უნდა, ამ გამოკვლევის ჩატარებას ექიმ სექსოლოგთან ძალიან გთხოვთ, რა სხვას ნუ მიმართავთ რა, არა სექსოლოგებს ნუ მიმართავთ რა, იმიტომ რომ უფრო მეტი პრობლემები შეიძლება ბერე ჰქონდეთ მაგის გამო. ისა ბატონო ზურა, თქვენთან როგორ დაგიკავშირდეთ ამ Facebook-ზე შემომძანდით, Facebook-ზე. არა მოხდეს Facebook-ზე. ა მაშინ ეცეს მიღმა. ბატონო ჩემო, გადაცემის შემდეგ დაგვირეკეთ, აი რომ დაგემშვიდობებით. როგორც კი დასრულდება გადაცემა, აკლიფეთ იგივე ნომერი და всё, აქ ახავართ ჩვენ რამდენიმე წუთი ვიქნებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გაგაბზანდებოდით. გაგაბზანდებოდით. კიდევ შემდეგი შეკითხვა ვარ 48 წლის გაკეთებული მაქვს სტენტირება. ერთზე მეტი ღამეშიო. გულზე ხომ არ იმოქმედებსო? რა თქმა უნდა იმოქმედებს. საერთოდ როცა არის რეგულარული სქესობრივი ცხოვრება, რეგულარული სექსი არა, ანუ რეგულარულს ჩვენ უძახით, ნუ მინიმუმ კვირაში ერთი ორჯერ არა. ესე იგი, ნუ ორჯერ უკვე ხშირია რა, სამჯერ უფრო ხშირია. როდესაც არის რეგულარული სექსი არა, რატო უნდა იყოს მეორე ჯერი ამიხსენეთ? ჩვენ ამას უძახით ექსცეს. ექსცეს. საერთოდ ახლა მე ძალიან სერიოზულად ფიქრობ დაფნაეთ თქვენთანაც დაველაპარაკოთ ერთი გადაცემა ამ ექსცესს ხო არ მიუძღვნათ რა. უნდა მიუძღვნათ. იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრი შეკითხვებია და ძალიან ესე იგი განიცდიან და რაღაც. იცით რა, ექსცესი მით უმეტეს როცა სტენტირებაა გაკეთებული ხო ეს დიდი დათვრთვაა. თან 48 წლის მამაკაცი ხო? უკვე გააკეთდა, უკვე ალბათ იმპაქტი იყო, გააკეთდა სტენტირება ხო? ერთი ჯერი ჩატარდა სე, რა თუნდა მეორე. ამ მეორეზე ესე იგი ერექციაც გაძნელებულია ხანდახან, ეაკულაციაც გაძნელებულია განსაკუთრებით, იმიტომ მეორე ჯერზე უჭის ხოლმე მამაკაცზე ეაკულაციის მიღწევა. ეს ხო დიდი დატვირთვაა გულზე. მე ვფიქრობ ამას დიდი ესე იგი ახსნა გამარტება არ ჭირდება. მე ურჩევ მას რეგულარულ სექს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ მხოლოდ ასე ვთქვათ ექსცესების გარეშე, მხოლოდ ერთი ჯერი ღამეში და კატეგორიულად ურჩევ, კატეგორიზე რა როგორ ისაა ქართული ენა რა კატეგორიული რჩევა და რა თუ ურჩევ ეს უნდა იყოს არაკატეგორიული. მაგრამ ამ შემთხვევაში ესე იგი ნუ აი კალამბურს ასე ვთქვათ ალბათ მიუმართავ რა, კატეგორიულად ურჩევ მე რადიო მსმენელს ყველაფერი ეს კარდიოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ გაკეთდეს. ცეცხლთან თამაში საჭირო არ არის. შემდეგი შეკითხვა, ბატონო ზურაბ, რა იქნება დრო გამოშვებით ზუგდიდში რომ მოავლინოთ სპეციალისტი? ისიც რა, მე შემიძლია გავახარო ჩვენი რადიო მსმენელი, მე საერთოდ სერიოზულად ფიქრობ მე თვითონ მოვევლინო ჩემ საყვარელ ზუგდიდს. და მხოლოდ ზუგდიდს? და თელავიდან რამდენი ხანია? თელავში, თელავით საყვარელია ჩემი და ყველა ლაგოდეხის და გორის და მოკლედ მე მგონი უნდა დაიწყო თქვენ. უნდა დავიწყო ეს აუცილებლად უნდა დავიწყო შეხვედრები. მაგრამ ამისათვის ესე იგი რაღაცა ორგანიზაციული სამუშაო ალბათ ჩასტარებელი იქნება წინასწარ და მე იმედი მაქვს მე აი აუცილებლად ჩამოვალ ზუდიჩი. აუცილებლად. პირველ რიგში რა თქმა უნდა სურვილი მაქვს საჯარო ლექცია წავიკითხო. კოლეგებისთვის, ჩემი კოლეგებისთვის, ექიმებისთვის და არა მხოლოდ თუ დაინტერესებული იქნება არა ექიმი. Ну, რა თქმა უნდა, ეს სამედიცინო დაწესებულებაში ჩატარდება ალბათ, სადაც გადაწყვეტს ახლა. მას მინძელი, ხო? იქ ჩავატარებ ერთ ლექციას და ну, რა, ну, თუ იქნება იმისი პირობები, რომ კონსულტაციაც ჩატარდეს, კი ბატონო. მე არავალ წინა. ძალიან კარგი იდეა. ბატონო ზურა, აქ რამდენიმე პრეპარატს ასახელებენ ჩვენი რადიო მსმენელები და შეკითხავთ, რამდენად კარგად მოქმედებს ეს პოტენციაზე. მე ვერ გავაჟღერებ სამწუხაროდ თქვენს შეკითხვებს. აი ამაზე ვიტყვი რა, მე რა, იცით რა, ძვირფასო რადიო მსმენელებო, რა, არც ერთი პრეპარატის წინააღმდეგი არა ვარ. მე საერთოდ ანტირეკლამა. ეს არის სერტიფიცირებული. ხო, რა თქმა უნდა, თუ დაშვებულია და კანონმდებლობის დარღვევა თუ არ არის. მე ვარ კანონმორჩილი, საქართველოს მოქალაქე. შესაბამისად, ყველა პრეპარატი, რომელიც არის დაშვებული საქართველოში, მე არანაირ ანტირეკლამას მას არ გაუწევ არასოდეს. მაგრამ
მე მინდა საერთოდ გავაფრთხილო რადიოსმენელები რომ ფრთხილად იყვნენ აი ასეთი ტიპის პრეპარატების რეკლამირებაზე აყოლაზე რა იცით რატო იმიტომ კი არა რომ პრეპარატი ცუდია პაციენტს რომელსაც არ აქვს საექიმო განათლება და სქესობრივ განათლებაშიც მოდით ვიყოთ კულწრფელები პატიოსნები რა საკუთარ თავთან მოიკოჭლებენ არა ჩვენი თანამემამულეების დიდი ნაწილი უჩნდება ერთგვარი ილუზია აი რა კარგი ის პრეპარატი რაღაცა სიტყვაზე რა კარგი რეკლამა კარგი რა კარგი იქნება და ერთ დავლებ და მორჩე ვერ მორჩები გენაცვალე ყველა პრეპარატს აქვს თავისი ჩვენება და ეს ჩვენება უნდა ექიმმა განსაზღვროს ამიტომა მედიცინა ყველაზე ძველი პროფესია მეორე ნომერი მანამდე იყო ერთი პროფესია და ვიცით რომელი ვიცით რომელი და ასევე მოთხოვნადი ძალიან რა დღემდე სალამი 30 წლამდე ჩემი პარტნიორი ქალი ძალიან აქტიური იყო ახლა 33 არის და თვეში ორჯერ თუ მოუნდებოდა ისიც ჩემი აქტიურობითო იცით რა ლიბიდოს დაქვეითებაზე მაღაზახში ქალზე ცოტა ლაპარაკი ზედმეტია მე ჩვენ რადიოსმენელს მაინც მოუწოდებდი რომ რაღაც საკუთარ თავს თავში ჩაიხედოს საკუთარ თავს ცოტა კრიტიკულად მიხედოს რატომ არის სექსი დისარმონიული არა ჩვენ ისიც არ ვიცით იქნებ ბავშვი გააჩინა იქნებ დაკარგული არაფერი არ ვიცით მაგრამ რაღაცა დისარმონია არა მშობიარობა სერიოზული დისარმონიის ასე ვთქვათ წინაპირობა და დიდი რისკი ძალიან და არა მარტო დისარმონიას მან ჰიპერპოლატინემიის მომენტია სხვა რაღაცები ძალიან მოგესალმებით მაინტერესებს სპერმის გამოლევა თუ არის შესაძლებელი სათესლე ჯირკვლებით არა გენაცვალე თუ არ არის დაზიანებული სათესლე ჯირკვალი არანაირი გამოლევა არ იქნება 90 წელსაც მიახცევთ სათესლე ჯირკვლები იმუშავებს და იქნება სხვათაშორის განაყოფიერების უნარი ექნება რა ზოგიერთ შეიძლება მიაჩნდეს სულ არ ქონდა ამ მოხუცო ერექცია ოდნავ რაღაცა აუჩუჩუნდაო რაღაცაო და დაღვარა სპერმაო და როგორ დამოურსულებდაო ძალიან კარგად ძალიან კარგად გამარჯობათ ლამას ქალს რომ ვხედავ სულ მინდება სექსი რისი ბრალია სულ ასე რთუ შეიძლება არაფერი ბრალი არა მშვენიერი კარგია ლამას ქალს ახალგაზრდა კაცი რომ დაინახავს უნდა მოუნდეს მე მგონი ეს არის სულიად ნორმალური რა ნუ არ ვიცი ხა ტრანსპორტში თუ უნდა და ყველას თუ ეხახუნება საგანგაშოს ყოველ შემთხვევაში აი ამ ინფორმაციიდან მე პირადად ჯერჯერობით ვებს ვიხედავ რა საინტერესო შეგითხა აქვს თუ არა გამართლება 40 წელს გადაცილებულ ქალს 37-40 წლის საქმრო მორალურად თითქოს გაუმართლებელიაო ნუ აი ესეც აჩვენებს აი ესეც აი სქესობრივი განათლების დაბალი დონეა რა ჯერერთი ასაკში სხვაობა რა სრულიადაც არ არის ჰარმონიული სექსისტვის წინასწარ ნაჩვენები პირიქით არის რა აი მაგასახში თუ ცოტა ქალი უფროსია რა უკეთესია სექსი უკეთესი ექნებათ მათ რა რამდენჯერ მითხოვს ჩვენ გადაცემაში ეს ჩემ წინჩიც მიწერია ეს და ყველაფერი რა და ნუ რა რა მორალურ განათლებაზეა ლაპარაკი რა კარგით რა თავარი არის სიყვარული თავარი არის ურთიერთპატივის სემა თავარი არის გულწრფელი სურვილი იმისა რომ შექმნან ოჯახი თანაცხოვრება იყოს ბედნიერი როცა არის ეს ყველაფერი იქნება რა რა მნიშვნელობა აქვს 5 წლით 4 წლით თუ 3 წლით უფროსია ცოლი ქმარზე თუ ქმარი ცოლზე რა მნიშვნელობა აქვს არაფერი თუ ცოლი ქმარზე უფროსია კიდე უკეთესია კიდე ერთხელ მაგას ვადასტურებ ბატონო ზურაბ ჯუდო კრიშნამურტის ფსიქოლოგიურ შემოქმედებას თუ იცნობ შეგიძლიათ ერთ-ორი სიტყვა გვითხრათ არ ვიცნობ გენაცვალე არ ვიცნობ როცა მექნება დრო გავეცნობი მაგრამ ჯერ არ მწალია რა რამოდენიმე წიგნი მაქვს დასასრულებელი 4 წიგნი მაქვს დასასრულებელი და გამოსაცემი რა ხო და ახლა ჯუდა კრიშნას ფსიქოლოგია საინტერესოა ძალიან მიმზიდველად ჟღერს როგორ არის კრიშნამურტი კრიშნამურტი ძალიან ესე იგი მომხიბლველად ჟღერს ჩემთვის მაგრამ აუცილებლად როგორც კი მოვიცლი დავასრულებ მაგ წიგნებს შეუდგები კითხვას შემდეგი შეკითხვა მაქვს 11 სანტიმეტრის რა
როგორც თქვენ ამბობთ, ეს ზომა საკმარისია. არის კი. სისქე როგორ უნდა განსაზღვრო საკმარისია თუ არა გალის დასაკმაყოფილებლად? Არც თუ ისე წარმატებული სექსი მაქვს. ვერ ვანიჭებ სიამოვნებას ქალებს, აშკარად ზომა არ ყოფნით. ნაადრევი ეაკულაცია არ მაქვს და პრელუდიაც ხანგრძლივი მაქვს. კი ბატონო. ესე იგი ძალიან ხშირად ესე იგი ვეუბნები ხოლმე რა ჩემ პაციენტებს, აი როცა ესე კატეგორიულად აცხადებენ, აი ნამდვილად სიგძის ბრალია, რომ ქალს ვერ ვაკმაყოფილებ რა. Ну ბატონო, თქვენ ახართ ექიმი სექსოლოგი პროფესორი თუ მე ვარ? თუ თქვენ ახართ აგა შენაღმერთმა, მაშინ თქვენ თავს დაეხმარები თქვენ თვითონ და თუ მე ვარ არა და მეკითხებია რა, მე ნუ მასწავლი რა სექსოლოგიას. ხშირად მითხოვს პაციენტს, ცოტა მაღიზიანებს ცოტა ეგა რა. ადამიანი როცა საკითხში ვერ ერკვევა, არ არის სპეციალისტი და მასწავლის მე, რომელიც ვარ სპეციალისტი. ახლა მე რო ვასწავლო ახლა დაფნა იმას, რა ქვია, კვანტური ფიზიკა ფიზიკოსებს, აი მაგალითად თესეუში, აი ფიზიკის კათედრის გამგეს ვიღაცას ახლა ხო? ან მაშინ ტექნიკურ უნივერსიტეტში რა. არ გაღიზიანდება ეს კაცი? არ არის ეგრე რა. ხო და რაც შეეხება ესე იგი ასოს ზომა, სისქე, კარგი კითხვაა სხვა შორის. სისქე მანამდეა მისაღები, სანამ ქალი არ შეწუხდება, ქალ სანამ არ ეთქინება. აი ქალს რომ ეთქინება, შეიძლება სისქე რაღაც შემაშფოთებელი იყოს, მაგრამ ამისთვის არსებობს ლუბრიკანტები და ნუ 1000 რაღაცა არის რა და ეხლა მე ვფიქრობ, რომ 11 სანტიმეტრის გამო ნამდვილად არ არის პრობლემა. პრობლემები სხვა რამის გამოა. ამას გარკვევა უნდა. ჩვენ არ ვიცით. აი ჩვენს მენელს აინტერესებს ცხოველების საქალწულე აპკი, მენსტრუაცია, იმპოტენცია და საინტერესო ცხოველებსაც თუ აქვს. ძალიან კარგი კითხვა არის, მაგრამ ესე იგი მე თავის დროზე ალბათ ერთი დიდი შეცდომა დაუშვი რა. ჩავაბარე თბილისის სამედიცინო ინსტიტუტში და არ ჩავაბარე ზოოვეტერინარულში. ე რო ჩამებარებინა, სიამუნებით უპასუხებდი მაგ კითხვას და ძალიან ხალისიანადაც და მე ნამდვილად მაგას ვერ უპასუხებდი. მენსტრუაცია რო აქვს ზუსტად? პატიმცემულ ვეტექიმებს უნდა შევეკითხოთ. იმპოტენციის და საქალწულე აპკის არ ვიცი. ვეტექიმებს შევეკითხოთ და ახლა მე ცხოველებში პრაქტიკას ნამდვილად არ გავდივარ, ნუ არც მქონია მაგის პრაქტიკა. აი ძალიან საინტერესო მოსაზრება, რომელიც აქამდე არც გამიგია, თეორიულადაც კი არ მსმენი არასოდეს. მამაკაცების გარკვეული რაოდენობა თვლის, რომ ქალს თუ ორგაზმს განაცდევინებს, ის ქალი აუცილებლად უღალატებს და ამიტომაც ორგაზმი არ უნდა განიცადოს, არც კი უნდა იცოდეს რა არის. ეს სექსუალური განუვითარებლობის ბრალია თუ აზიატობის? ეხლა რა ისეთ ქართულ ენაში სხვათაშორის არ არის მაგის შესატყვისი სიტყვა, რომ შევაფასოთ ეს იდეა რა. ინგლისურში არის ძალიან კაი სიტყვა, რომელსაც არის bullshit. It's a bullshit. ხო, იმაში რუსულში არის ерунда. ерунда на постном масле. ესე იძახიან რა. ქართულად სისულელე, აი რა სისულელე, ცოტა შეურაცხყოფელია რა. ახლა სისულელე სულელი ამბობს ხოლმე და ხოლმე ვაკადრებთ ახლა ჩვენ რადიოს მერას ესა. მაგრამ ეს აბსოლუტურად გამართლებელია. აი სავარაუდოდ ქალბატონია ეს. სისულელეს ნამდვილად არ ამბობს, სისულელეს ვერ ვაკადრებთ რა. არა, ის მხოლოდ ახმოვანებს მოსაზრებებს. იმ სისულელეს. ხო, იმ სისულელეს, ასე რომ ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს სისულელი არ არის, რასაც ეს ქალბატონი გზეს ჩვენ. ეს გაუნათლებლობა თუ აზიატობა? გაუნათლებლობაც არის და აზიატობა რატო? აზიაში რა კულტურა არ არის? მე ვფიქრობ, აზიაში უფრო მეტი კულტურა ავიდა ევროპაში საერთოდ ისტორიულად, რომ დაუგვირდეთ რა. სექსუალურადაც? აბა რა. ინდოეთს ადარი? ნუ ახლა ასე თუ გავგადავწყვეტ. გამასუტრა, როდის იყო ჯერ? კი ბატონო, ნუ ჩვენ ბადნოზურავთ, ნუ ახლა ნუ გამოვაკიდებით სიტყვებს. აზიატებს ჩვენ ადამიანებზე რო ვამბობთ, ცოტა შეურაცხყოფელი ელფერი დაკრავს, ესე იგი აზიატობა არ ნიშნავს დადებითი. მე სერიოზული ჟენევაში როცა ვიყავი მე ტრენინგებზე ჟენევის უნივერსიტეტში და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაში სექსოლოგიაში სხვა შორის არა? ჩემ კოლეგებთან, რომელსაც აი შევატყვე მე ესეთი მედიდურობა, რომ აი ცივილიზებულობა და რაღაცა და ესე იგი აზიური კულტურის ცივილიზებულობაში ეჭვი შეიტანეს რა. და მე ავდექი, მოვითხოვე სიტყვა და ვთქვი, კატეგორიულად არ ვეთანხმები ამას, იმიტომ მე ესე იგი კი არ ვამბობ, რომელი უფრო ცივილიზებულია, მაგრამ მე ინგლისურად ვთქვი, რომ ესე იგი
ძალიან დიდი კითხვის ნიშანი უნდა დაისვას, რომელი ცივილიზაცია უფრო ცივილიზებული მეთქი. ამდენი და დავჯექი, ხმა არ მოიღო არა ეს ხოჩეს. არავინ არ იცის, რომელი ცივილიზაცია უფრო ცივილიზებული. ეს რბილად ნათქვამია, ჩვენ ვიცით რომელია უფრო. აზიური უფრო. ხო, მაგრამ ჩვენ აი ამ შემთხვევაში რო გვაქვს საუბარი, რომ არიან მამაკაცები, რომლებიც თვლიან ქალმა რო გაიგოს ორგაზმის გემო, გამექცევა და სხვასთან მოინდომებს და კიდევ სხვასთან და კიდევ. ეს არის სქესობრივი განათლების დაბალი დონე, სექსისტან, სექსიზმთან და მაჩო, ასე ვთქვათ, სექსუალურ კულტურასთან ძალიან ახლო მდგომი. Ну, არის რა. არის, ნამდვილად არის და რა შეიძლება ვთქვათ, მხოლოდ შეგვიძლია გამოვთქვათ სინანული. და შეშფოთება. რო ესეთი კარგი ქალი, აი ესეთ, ასე ვთქვათ, მაჩო მამაკაცთან არის ურთიერთობაში. სინანული. შემდეგი შეშფოთება. როდესაც ერექციას ვახწევ, მეწყება უხვი ლორწოვანი გამონადენი, რაც იწვევს ასოს დავარდნას. არა, არა, ეს არ უნდა იყოს, ეს ერექციის დარღვევა. საერთოდ გამონადენის პროსტატის წვენია, ეს არის საპოხი. ლუბრიკანტი, ბუნებრივი ლუბრიკანტი, რათა ერეგირებული ასო კარგად, ესე ვთქვათ, კარგად ატარებდეს ფრიქციებს რა. და როდესაც ამ დროს არის ერექციის, ასე ვთქვათ, დარღვევა, ნუ ეს უკვე გარკვევა უნდა მაგას რა, რატო ხდება ეს ყველაფერი. რატო ხდება? სატრაგედიო არ არის, მაგრამ საექიმო არის რა. სასექსოლოგო არის ნამდვილად. აბა გამარჯობა ბატონო, ზურაბ, ჩემი ქმარი ძალიან მალე ასრულებს, მე როცა ვასრულო და ვაპირებ რომ დავასრულო, მეუღლეს უკვე დასრულებული აქვს და გვირჩიათ რამე. ეს არის ნაადრევი ეკულაცია, ნაადრევი ეკულაცია ძალიან ხშირად არის ანორგაზმის მიზეზი, ეს ცნობილია. ამიტომაც საჭიროა მართვა ამ პროცესის მკურნალობა, რომელიც ეფექტურია, იაფი ჯდება და როგორც ესე კმაყოფილი ჩება რა პაციენტი, რა ვიცი. Ondan mi var tuz ekim sesi olmuş? Leksat mokcerat çönme mudmevma radyom smenoma. Rakıya? Rapo. Armiya წერა, მაგრამ სტილისტურად რაფოა. რასაც შრებოდი ერთ დღეში სამჯერ, ახლა ვაკეთებ სამ დღეში ერთჯერ. სექსის მარშალო თქვენი რჩევები დაგვეხმარება ლოგინში ბევრჯერ. Ну, рапо, ра, მოგესალმებით рапо. თქვენ თქვენი პოეზიის, ასე ვთქვათ, ჩვენ ვართ ერთგული მსმენელები რა. ვატეს. ა სპერმა მაქვს შეთხელებული და არის თუ არა სექსუალური დარღვევაო და ხო და მე გავიდეთ რეკლამაზე. ერთი ძალიან კარგი კაცი იყო, ცხონებული რა, ძალიან კარგი ექიმი იყო რა და აი ესეთი დიაგნოზების დასმა უყვარდა ხოლმე რა. Ну, ჩვენი მოსახლეობის ერთ ნაწილში იყო ძალიან პოპულარული რა. შოთა ერქვა სახელი, გვას არ ვიტყვი რა თქმა უნდა, ცხონებულის კაი კაცი იყო და ერთ-ერთი შოთას ცნობილი დიაგნოზი ეს არის რა. ესე იგი, თავის ტვინის ქალის ძვლების გათხელება. სპერმის გათხელება არ არის ესე დიაგნოზი გენაცვალე რა და საერთოდ თუ სპერმაში ეჭვი გეპარება და კაცს ხშირად ეპარება სპერმაში ეჭვი რა. ქალს ეპარება ეჭვი გოგონას ვარ თუ არა ვარ ქალწული. არა, არც ერთს უნდა გააკეთოს ის, რაც ამ დროს გასაკეთებელია და არც მეორეს. კაცი უნდა მივიდეს ექიმთან და სპერმის ანალიზი ჩაიტაროს. და შეაფასოს უნდა ექიმთან. და ქალი ვისთან უნდა მივიდეს? ქალი ექიმთან უნდა მივიდეს, გინეკოლოგთან და უნდა გაესინჯოს და ეტყვის რა, ეს ძალიან ზუსტად არის თუ არა ქალიშვილი რა. აი ეს ვარიანტია რა და გათხელება და არ გინდა ახლა შოთას დიაგნოზები. 9-1-7-7-8 გავდივართ რეკლამაზე, მაგრამ თავის ქალის ძვლების გათხელება რა, როგორ დიაგნოზები? 9-1-7-7-8 ჯერ კიდევ გაგვთ რო რომ მოგწეროთ თქვენი შეკითხვები. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მაშენიასთან ერთად. ბატონო ზურაბ, მე აუცილებლად უნდა წავიკითხო რადიო მსმენელის შეკითხვა, რომელიც გწერდა წამლის ერთ-ერთი პრეპარატის სახელწოდებას, რომელსაც მე როგორც უკვე ვთქვი და არაერთხელ ვიტყვი კიდევ, არასდროს არ გავაჟღერ პირდაპირ ეთერში, რამე თუ ძალიან კაცრად გვაკონტროლებენ და ეს შეიძლება რეკლამაში ჩაგვეთვალოს. მოკლედ, მე ეთერს მიღმა ბატონ ზურაბს ვუთხარი, ეს არის წნევის დამწევის საშუალება, მას რა ეწოდება ჩვენი რადიო მსმენელებისთვის, ნუ ექნება დიდი მნიშვნელობა. თავრია რომ იცით
იცის იმ ადამიანმა, ვინც დასვას შეკითხა და ბატონო ზურაბს. საერთოდნების დამწევები ეს კალციუმის ანტაგონისტები. მოქმედებს თუ არა პოტენციაზე თუ სხვა ჯგუფის განსაკუთრებით ბეტა ბლოკერები, რომელიც ასევე ზნების დამწევებად თითლებიან. Ну, როგორც წესი, მათ აქვს негативური ზეგავლენა სქესობრივ ფუნქციაზე მამაკაცის, რა თქმა უნდა. Маграм, ეს არ ნიშნავს, რომ მათ მიღებაზე უარი უნდა განვაცხადოთ. Амит и сицоцхлес ვიგდებთ საფრთხეში. Саჭიროალი მათი მიღების მომენტში და ამ ნეგატიური ეფექტის გათვალისწინებით ექიმმა შესაბამისად ესე იგი ჩაატაროს ღონისძიებები იმისათვის, რომ გამოუჯობესდეს პაციენტის სქესობრივი ფუნქცია. Ай сари да. სისქეზე რომ მკითხე თუ ისევ მეგაწუხებთო. კი არ ტკივა ქალს პირიქით ვერც კი გრძნობსო საშოში რომ შედისო. მინიმალური სისქე როგორ უნდა განსაზღვროთ? მოკლედ აქვს 11 სანტიმეტრის, გონია რომ აქვს ძალიან ხელი. დისმორფობია მაგას რა. დისმორფობია ქვია მაგას, აი მამაკაცებში დისმორფობიის ყველაზე ეს რა არის? ეს საკუთარი სხეულის რომელიღაცა ნაწილით უკმაყოფილობა რა. ამ ფლიანის სხეულით ახალგაზრდა გოგონებში დისმორფობია ყველაზე ხშირი არის ანორექსიის სახით, იცით რა. აი მე მსუქანი ვარ და რაღაცა და მამაკაცებში უფრო ხშირად ეს არის სქესობრივი ორგანოს ზომებთან და სისქესთან და სიგრძესთან დაკავშირებით რა. არ არის რა ესეთი ტესტი რა, სისქე და ასისქე და ისისქე. არაფერში ვაში არ არის სისქე, ესე ვთქვათ, სქესობრივი აქტის ხარისხთან. მოგესალმებით. 27 წლიანი თანაცხოვრების მანძილზე არასოდეს ჰქონია ჩემს მეუღლეს განსაკუთრებული ლტოლვა. ახლა ხო საერთოდ არა. ყოველთვის მიკვირდა, როცა დაქალები ორჯერად და მეც სექსზე საუბრობდნენ ხოლმე. მაინტერესებს, ეს გენეტიკის ბრალია თუ რაიმე გადატანილი დაავადებისო, მაგალითად ყბაყურა. მათ შორის სქესობრივი კონსტიტუციის ბრალიც არის. არის უფრო მაღალი, ძლიერი სქესობრივი კონსტიტუციის მამაკაცები არის შედარებით სუსტი. რაც შეეხება ყბაყურას, ბაყურა იწვევს ხშირად განსაკუთრებით, ну, ბავშვების ასახში არ ხდება ეგარ როგორ წესია რა. აუტოიმუნური ორხიტის, ანუ სათესლე ჯირკვლის აუტოიმუნური ანთების განვითარებას იწვევს რა და მას შეიძლება კონდეს ნეგატიური გავლენა სათესლე ჯირკვლის ფუნქციაზე, როგორც სპერმატოგენეზზე, ასევე ტესტოსტერონის გამოყოფას. ორალური სექსი აძლიერებს თუ არა ერექციას? ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, მაგრდება თუ არა ასო ორალურის შედეგად? ყველანაირი სექსი აძლიერებს ერექციას. აბსოლუტურად ყველანაირი რა. რა განსხვავება კლიტორულ და ვაგინალურ ორგაზმს შორის, როგორ გეკითხები? ანუ უკვე კლიტორულის რეჟიმში ვარ. Ну, კლიტორული ხო გასაგებია, ხო კითხვიდანაც ჩანს რა. კლიტორული ორგაზმი მიიღება ოპერატესად კლიხულის გაღიზიანებით. ვაგინალური უფრო საშოს კედლების გაღიზიანებით. აი ეს არის ხო. მყავს აყვარელი გოგონა, რომელსაც აქვს პრობლემა. ერთზე მეტი არ შეუძლია და რა შეიძლება შეერთესო? მე მგონი არაფერი არ ჭირს და საერთოდ ძალიან ცდება ბევრი მამაკაცი, რომელიც ფიქრობს, რომ ქალს მრავალჯერადი სექსი ერთი ღამის განმავლობაში სიამოვნებს. ერთი უნდა იყოს სექსი, მაგრამ ხარისხიანია კარგი. მოგესალმებით, ვარ 43 წლის ქალბატონი. ადრე სექსი ნაკლებად მინდოდა და ახლა რაც ასაკში შევედი, თანდათან უფრო აზარტული ვხდებიო. აბსოლუტურად ნორმალური და ფიზიოლოგიურია. 43 წლის ზემოთაც 60 წლამდე უნარჩუნდებათ ხშირად. მეტანაკლებად სტაბილურად. რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია ზოგს ახლა შედარებით ადრე უფრო ეთლება, მაგრამ ისე აი 40-დან 60 წლამდე სტაბილურად შეიძლება ქალს შენარჩუნებული ქონდეს სქესობრივი ლტოლვა, ანუ ლიბიდო. გამარჯობა ყოველდღიურ ყოფაში. რამხელა უნდა იყოს ასო არა ერეგირებულ მდგომარეობაში? და ყოველდღიურ ყოფაში აი რუსია ინტერესებს გამა. ერეგირებულში კი ბატონო, გაზომოს და ვეტყვით. არა ერეგირებულ, ნუ ახლა ვიტყვი ახლა საშუალოდ რომ შეიძლება იყოს 6-7 სანტიმეტრი. Ну რა ახლა, ну რა. 8 შეიძლება იყოს, 9 შეიძლება იყოს არა ერეგირებული, ხო? თუ 9 სანტიმეტრია, ხარა შეიძლება გაეზარდოს 12-ამდე. თუ 6 სანტიმეტრია, ისევ გაეზდება 12-ამდე. რა მნიშვნელობა აქვს? რა ერექცია არის დიდი გამათანაბრებელი. ქმართან ვერ ვახცევ ორგაზმსო, ხელით კი ოქწერს ქალბატონო. Ну, ესე იგი კოიტალური ორგაზმები არა, ქალსა ანორგაზმია, საჭიროებს მურნალობას. სექსის დროს ქალი ხელით რომ მიშვება, უფრო მომწონს და რამე დარღვევაო? არაფერი დარღვევა არა, მშვენიერია. როგორც ესე იგი მამაკაცის მიერ წინა სასიყვარულო პრელუდიის დროს ხელით სტიმულაცია ქალის სასქეს ორგანოების არის მისასალმებელი და კარგი, იგივე ითქმის ქალისა მამაკაცთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, კარგია. ნაღვლის ოპერაცია თუ უშლის სექსო?
ორეცისტექტომია. არა. როდესაც ქალიშვილი მასტურბაციის დროს ვერ აღწევს ორგაზმს, ეს დარღვევა რამის და განკურნებადია თუ არა? Ara, ehlesi araris ehla veraqtsevs orgazms masturbatsiit ehla amiti gansazvora zalyan rtulia ra saertot anorgazmis diagnozi masturbatsiit arismeva rosa daiqeps skesobri tskhovrebas ai mere daviqebt mzhelobas aris tu ara anorgazmia da chamoqalibdebit diagnozi Процесс келли და ყვითელია სპერმა თუ მიგვანიშნებს რამეზე? აბსოლუტურად არაფერზე. სპერმის კონსისტენცია და ფერი დამოკიდებული არის საკვებზე. ქალს თუ არ მოაკლებს სიყვარულს, მოფერებას და სექსის ხვასთან წავაკიდაო. ერთი რაღაცას უნდა დაუმატოთ რა. ყურადღებასთან ერთად. საჩუქრები. Tuntat taygudi sunamo. Kafeshi dapatijeba. Kurkade mankanat platuketesi gatsuda. Ise akhla konvertchi tu chaudebs da chukus. Asamaze itqis tsoli uarsa. Me ezeti tsoli ar minakhia akhla, gaitsat puli chukebaze ro vari etkvas kmristvis. Me jel ar minakhia, tkuen ginakhiat? იცით რა, მე შევეწინააღმდეგებოდი მაგალითად სიყვარული, მოფერება და სექსი ეს მამაკაცის გადმოსახედიდან, თორე ქალს შეიძლება აღიზიანებდეს ეს მამაკაცი როგორ ჯამს, ეხა ძალიან თუ თქლებს დილაობით, შეიძლება ძალიან აღიზიანებდეს, ან მთელი ცხოვრება თუ უძახის რომ კბილის პასტას თავსახური დაახურე და რომ გაიხეხა კბილებს ეს გადშენი გადმონაფურთხი ჩარეცხე, ხო, ნუ არის რაღაცები რაც ცხოვრება მარტო პოეზია არის და მარტო სიყვარულის არის და პროზა რეალისტური აი როგორ უკლავდებიან ადამიანები ამას ალბათ ეს არის დამოკიდებული გამარჯობა 21 წლის მამაკაცი ვარ ხშირად მასტურბირებ საშიშია რატო არა აღარ ვპასუხობთ ზარას რატო ვამშავებთ გადაცემს საშიში არის თუ მას სიამონებს ეს მაგრამ 21 წლის მამაკაცმა მე მგონი დროა უკვე გამოცდილება მიიღოს ხესობრივი და დაიწყოს სექსი ქალთან ნევროლოგიური მედიკამენტები თუ იწვევს ნეგატიურ გავლენას სექსზე? გააჩნია, სამწუხაროდ იწვევს. იმიტომ რომ ნევროლოგის მიერ დანიშნულთა შორის ხშირია ფსიქოტროპული საშუალებები, მაგალითად ნეიროლეპტიკები და სხვები. რა თქმა უნდა, აქვთ მათ ნეგატიური ზეგავლენა. ზოგიერთ ანტიდეპრესანტს აქვთ კიდე. ეპილეფსიის დროს შეიძლება თუ არა დაკარგო კაცობა? რა საინტერესო კითხვა. არა. და კაცობა რა არის, კაცობის დაკარგვა? ლაპარაკი არის ერექციის დარღვაზე და ლიბიდოს დაქვეითებაზე. ეხლა ყველაფერი შესაძლებელია, ეხლა, იმიტომ რომ ეპილეფსიის სიმძიმეს გააჩნია, მკურნალობის ინტენსივობას, დოზირებას გააჩნია, მაგრამ როგორც წესი არა რა, უფრო ხშირად არა თქვა რა. ასოს თავზე მაქვს თეთრი ნადები, უსიამოვნო სუნით, რა შეიძლება იყოს? ეს არის მეგმა რა, მეტი არაფერი არ შეიძლება იყოს. თუ არის ანთება, თუ არის სიცითლე რაღაცა შეიძლება იყოს ბალანოპოსტიტი, ანუ ასოსთავის ანთება, მაგრამ მე მგონი ეს მეგმა, ეს არის სიცითრა ჭუჭყისა და ეპითელიური ქსეულის ჩამონაცვენის ჭუჭყისა და ლეიკოციტების გროვა არის, რომელიც ფიზიოლოგიურად არის ხოლმე რა, ჰიგიენის გამკაცრება ამ დროს ნაჩვენებია რა. განავალზე გასვლის დროს შედედებული სპერმა გამოდის და რას დავაბრალოთ? ესე იგი შეთხელებული არა უშავს, როცა გამოდის. ეხლა რა არის, ისიც არც არაფერი არ არის. უბრალოდ რა არის, თუ სხვა რამე ჩივილები არ არის, ალბათ არც არაფერი არ არის და თუ რაღაცა ეჭვიეპარება ისევ და ისევ სპერმის, ესე იგი ექიმთან მისვლას და გამოკვლევას ურჩევდი რა. არც ისე ძვირია რა. და ბოლო და დამაგვირგვინებელი შეკითხვა დღევანდელი საღამოსი, მოგესალმებით, გთხოვთ მითხრათ სექს შოპის მისამართი თუ არის ასეთი თბილისში? მე ვფიქრობ რომ არის, და მე მგონი მარტივი მოსაძიებელია. ძალიან მარტივი მოსაძიებელია ინტერნეტში. ჩვენ უკითხავთ და ამის რეკლამასაც ნუ არა, არა, ინტერნეტში არის, ისე არ ამგონი რომ სექს შოპი შოპების თბილისში მე მგონი არ არის, მაგრამ არის ინტერნეტ ასე ვთქვათ რესურსი მაღაზიები იქნება რა. მე რამდენადაც ვიცი ინტერნეტ მაღაზიებიდან იწერენ ძირითადად. იწერენ კი და ეხლა იცით რა. და იცით სხვათა შორის ძალიან უხერხული სიტუაცია იყო გაჟონა ინფორმაციამ იმ კერძო პოსტები ხო არსებობს ეხლა და ერთ-ერთი კერძო პოსტის თანამშრომლებმა გაავრცელეს მოკლედ ეს ინფორმაცია რომ იცოდეთო რამდენი სათამაშო ჩამოგუდეს და ხო და ნუ როცა როდესაც ან ქალბატონები ან მამაკაცები მიდიან მოკლედ ძალიან ისეთი ალმასერად უყურებენ. ბიფშოპებში ხშირად მაგალ
ერთად ადამიანი ეძებს თუნდაც ისეთ პროზაულ რაღაცებს როგორიც არის ლუბრიკანტი. აფთიაქებში იყო დრო როცა საერთოდ ლუბრიკანტი არ იყო თბილისის აფთიაქებში რამდენიმე წლის უკან. ვეძებდი როგორ იცით? ხოდა აი შოულობენ პიპშობების საშუალებით. მე არის ინვალიდები, ადამიანები რომელიც უნარ დაკარგულები არიან, რომელსაც არ აქვს საშუალება მაგალითად პარტნიორი გავდეთ რა და მათთვის უკვე იგივე ეს იმიტატორები და ნუ ეს აუცილებელი ხდება რა. ნუ მოდით ვიყოთ ჰუმანურები რა და მოვაშოროთ ესე იგი სტიგმა თუნდაც აი ამ პიპშობების პროდუქციას. არ ემსახურებენ. თუნდაც ეს ამგზნები თეთრეული და რაღაცა რომელიც ხელს უწყობს უფრო ჰარმონიზაციას სექსისას. რატო ამაზე არ ფიქრობთ ხოლმე, როდესაც ანათემას გადავცემთ რაღაცას? მე ფიქრობ რომ პიპშობების არსებობა ну არის რა, რაღაცა სეგმენტი არის თუნდაც ინტერნეტში რა, რომ ადამიანს უნდა კონდეს წვდომა. კი ვთქვი რომ ეს დამაგორგვენებელი შეკითხვა იქნება მეთქი, მაგრამ მე აუცილებლად უნდა წავიკითხო ეს SMS-ი, რომელიც მოვიდა. საპასუხოთ იმისა, რაზედაც ვისაუბრეთ. ეს კითხვა ორგაზმის არცოდნის შესახებ, ჩემი დაქალის თხოვნით დაკისვით, რომლის ქმარიც პირდაპირ შოკში ჩავარდა ცოლის ორგაზმი რო ნახავ. ალბათ იმიტომ, რომ მამაკაცებში გავრცელებული მოსაზრება გაახსენდა და ძალიან მაგრად ეჩხუბა ცოლს, რო ეს იგი ორგაზმი არ უნდა ქონდეს ქალს, ხო? ან არ უნდა გამოხატავდეს ამას? ის რა, აი ეს არის სკესობრივი განათლების საგანგაშოდ დაბალი დონე. მე არაფერ განსხვავებას არ ვნახულობ აი ამ ინციდენტს შორის და მეორე ინციდენტს შორის, რომელზედაც ჩვენ მქონდა გასულ ერთი გადაცემა გოგოს, რომ პირველ ღამეს არეთკინა და სისხლილი ვარ წამოუვიდა და სასიკვდილოდ როცემა ტელევიზორშიც რო იყო, ხო, სასიკვდილოდ როცემა ქმარმა. აი არაფერ განსხვავებას არ ნახულობ იმასა და ამ შემთხვევაში შორის. უბრალოდ ეს უფრო ნუ ლაითია იმ თვალსაზრისით, რომ ასე ვთქვათ, შედეგი უფრო ზუბუქია. ჩვენ სასიამოვნო ღამის გატარება ვუსურვოთ მაინც ჩვენს რადიო მსმენელებს, მიუხედავად იმისა, რომ ესეთ მინორულ ნოტაზე ვასრულებთ დღევანდელ განაცემას. იმედია მომავალ სამშაბათსაც მოგვისმენთ, გაგიჩნდებათ მანამდე კიდევ შეკითხვები. კარგად ბრძანდებოდეთ. გამემშვიდობის. გამემშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრების სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედებს.